მოგესალმებით. როგორც იცით, ყოველ ორ შაბათს, ოთხ შაბათს და პარასკევს ჩვენ გვაქვს გადაცემა, სადაც ვიწვევთ მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატებს და დღეს ჩვენი მორეგისტრომარი იქნება კანდიდატი გირჩიდან, პარტია გირჩიდან, ვახტანგ მეგრელიშვილი. რამდენიმე წამში შემოგვერთდება ახლა და ვისაუბრებთ ძალიან ცლად მის გეგმებზე, გირჩის გეგმებზე, ხედულებებზე, იმიტომ რომ ვიცით რომ აზრთა სხვადასხვაობა მოხდება ხოლმე მათ ინიციატივებს და ასევე გავიგებთ რა სურთ მათ რუსთავში, ესე ანუ რა არის მათი მიზანი. აი აგერ არის რამდენიმე მეტრში ახო და შემოგვიერთდება. მოატრიალებ კამერას. გამარჯობა გიორგი. გამარჯობა, გამარჯობა. კარგად, გამარჯობათ. აუ, გამიაროთ და აუ, ვახო რა მაგას? ვახოთი რომ მოგმართოთ ეს. იგი ვახოთი რომ მომათეთ, ჯობია, ვახოთი ჯობია. აი, ვახტანგ და უბრალოდ ხე. აი, რუსთა ლექციები გაქვთ აქ თუ ეს ქონდა კიდე მე მქონდა განაცხადებაზე ლექციას. ძალიან საინტერესო. კარგი, ჩვენ უკვე უთხარით მაყურებელს კიდევ ერთხელ დავწერთ თქვენი თავი და ახლა კითხავთ იმ კითხვით დავიწყებ, რომელთაც თქვა დავასრულე ჩემი შესავალი, რა უნდა გირჩს რუსთავში? გირჩს რუსთავში და რა შესაძლებელი ერთი და იგივე რამ უნდა? გვინდა რომ ეს ქვეყანა პეტრად შეიცვალოს. სინოდოში გვინდა რომ ყველაზე გუნდა, ალბათ ყველაზე გუნდა, უბრალოდ სხვადასხვანაირად წარმოგვიდგენია. და რაც ჩვენ წარმოგვიდგენია, ჩემი აზრით არის ერთადერთი რეალური შესაძლებლობა, რომ იმ კრიზისიდან გამოვიდეთ, რომელსაც ახლა ჩვენ ვართ. და უკეთესი ხეთი ბოდიში, ხეთი არ გეკეთია. ბომბა მიგვანიშნა. ხო, ანუ იცრავს. გასაგებია, მე ახლა მექნება ხომ ჩაკითხები. იგი რა თქმა უნდა, ალბათ იცით ჩვენ ფორმატი. ყველა ამას ამბობს. ახლა რომ აი უკეთესობისკენ შეცვალოთ, რადიკალური ცვლილებები აქვს ქვეყანაში საჭირო და განვითარებისთვის და ასე და ასე. მაგრამ ლაბას სიტყვები. კი, რომელსაც თქვენ ხშირად ამბობთ, რომ სადაგრძელოებია. და თქვენი, თქვათ, სიტყვები რატო არის სადაგრძელო? იმიტომ რომ ადამიანების პასუხისგებლობას უკავშირდება. ჩემი აზრით, იმიტომ არ არის ჩვენი სიტყვა სადაგრძელო, ჩვენ არ ვიძახით, რომ ეს რასაც ჩვენასაც ვიძახით, ჩვენ გიკეთებთ ამას. ანუ ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ვიღაცებს რაღაცები გავუკეთოთ. ჩვენ ვიძახით, რომ ჩვენ ყველანი დავფიქრდეთ მართლა როგორც საზოგადოება რა. რა არის მთავარი პრობლემა ჩვენ როგორც საზოგადოების? და მგონია, რომ ჩვენი მთავარი პრობლემა არის რომ ვართ ღარიბები და ღატაკები. მართლა ეს არის. მაგაც არ არის ახალი, ხო, დანარჩენი პრობლემები მოდის აქედან. რა არის ამ სიგარების მთავარი განმაპირობებელი? ამაზე ვიძახით, რომ ამაზე მთავარი განმაპირობებელი არის, რომ თავისუფლების ნაკლებობა საზოგადოებაში. ანუ თავისუფლება არის ის იარაღი, რაც ჩვენ ვაძლევს, რომ აი ამ ცხოვრებას აი რაზე დასკვნით ამბობთ, რომ თავისუფლების დაკარგვა არის? ანუ რაში იზღუდებიან ქართველები და არა მარტო საქართველოს მოქალაქეები? ოდი გეტყვით, აი წარმოვიდგინოთ, რომ იმისთვის, რომ რაღაცნაირად მარტივი გახდეს ან ჩვენ მაყურებლისთვის დაფიქრება და შეფასება რა. ჩვენ შეიძლება ბევრი რაღაცა ქვეყანა მოგწონდეს, რა ზოგს მოწონდეს კანადა, მოდელები და მოდელები და ასე შემდეგ. მაგრამ რა არის ის, რაც ჩვენ არავის არ მოგწონს? მართლა რო არ მოგწონს არავის. მართლა არ მოგწონს თუ უბრალოდ ეს პოპულარულია რომ თქვათ რომ ის არ მოგწონს? არ ვიცი ეს მასში, აი რას გულისხმობ? აი ხო მე დაახლოებით ხვდები და მაგითო. მაგას გეუბნები, აი რას გულისხმობ? რომ გულისხმობ იმას რომ ნამდვილად არ მოგწონს ისეთი ქვეყნები, სადაც ადამიანები არიან დიქტატურა, სადაც ხო დიქტატურები არ მოგწონს. მაგას არ მოგწონს ვენესუელა, რომელიც ძალიან დიდი ქვეყანაა, მაგრამ ძალიან გაღატაკდა იმის გამო, რა წეს რიგიც არის ამ ქვეყანაში. არ რუსეთი და ასე შემდეგ თავისთავად. ხო და რუსეთი ჩვენ ხო საბჭოთა კავშირში რუსეთთან ერთად ვიყავით.
პრინციპში ძირა რუსეთს სადაო აზოგს მოსწონს რუსეთს. ხო და მაგას ვიძახი ამ ჩვენ ხო წარმოგვიდგენია მეთქი რაღაცა საზოგადოება რომელიც ნამდვილად შეიძლება არ მოგვეწოს. ესეთი საზოგადოება არის არა დღევანდელი რუსეთი. არამედ არის საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირი. ძველი თაობა. დიახ, ძველი თაობის მენტალობა და ძველი თაობის მენტალობა ნიშნავს შემდეგ რაღაცას. ჩვენ მოქალაქეები ყველანი ვართ პასიურები და დამოკიდებულები ვართ სახელმწიფოს. რაც უფრო მორჩილები და კარგად შემსრულებლები ვართ ამ სახელმწიფოს მიერ მოცემული დავალებების, მით უკეთესი მოქალაქეები. ანუ აქ მარტოდ თქო სახელმწიფო კი არა, გმართოს. შენო მარტო სახელმწიფო. მაგრამ ეს აი იცი რა არის? რის მიშვეობით ხდება ახლა? მოდი აი პრაქტიკული მაგალითი. აი მე რატომ ბოდიში რატომ ხედავ იცი თქვენს თქვათ საქმიანობას გრძელვადიანში და არა მოკლევადიანში და არა ეფექტურად, რომ აი ეს თვით ეს თქვათ უბრალოდ აი ამის ამაღლება რომ გავაგებინოთ ადამიანებს რომ აი შენ უნდა მართო სახელმწიფო, შენ თვითონ თეთრი იმართება, ესა თუ ის თქვათ უწება თანამდებობის პირი იღებს ხელს და ეს ხშირად უკვე იმდენად ესეთ სიტყვა მიიჩნევა რომ ხშირად აი ძალიან ბანალურად ჩხერს ხოლმე და არ აქვს გათვითცნობიერებული და ама санам აუხსნი санам გააგებინებ რომ რაღაცა დრო გადის და დრო კი არ გონი წლები გავაახოთ აი რატო გგონიათ რომ ეს იქნება ეფექტური ამ ეტაპისთვის თქვენი მიდგომა ჩვენი მიდგომა ხო ეხლა არ დაწყებულა გიორგი ჩვენ რაც ვარცხებთ გირჩი რაც არსებობს 2015 წელს აი ზუსტად ამ სამუშაოს ვატარებთ თქო სხვადასხვა მიმართულებებით ხო სიოთრო ხშირად რაღაც ეპატაჟური ქცევითაც კი ადამიანების ყურადღება მივიქციოთ, რომ ამის შემდეგ, რაც ყურადღებას მივიქცეთ, აუხსნათ мотиваცია, რატო გავაკეთეთ ეს თუ ის რაღაცა საქმე, ხო? ეს ეხება, არ ვიცი, ნებისმიერ დაწყებული ჯარს და სხვადასხვა რაღაცებს, როგორც ვთქვა, გირჩის უფრო იცნობ. მაგრამ სინამდვილეში დღეს გირჩი სხვა რამეს ამბობს. ჩვენ ვამბობთ სხვა რამეს, რომ ან ეს იყო ყურადღების მისაქცევი. ძალიან ბევრი თემა იყო ყურადღების მისაქცევი. კი, არ ფიქრობთ რეალურად მასე? რა, არა, როგორ არ ფიქრობთ, მაგრამ რითაც მიიქცეთ ყურადღება? არა, ჩვენ ხო ვიცით, რომ ამ ქვეყანაში მთავარი პრობლემა სიტყვაზე მარიხუანა კი არ არის. ამ ქვეყანაში მთავარი პრობლემა არის, რომ მაგალითად სასამართლო არ აქვს. ან ხო გესმის ამ ხალხის განსხვავება არის მასშტაბში პრობლემა. მაგრამ მარიხუანით იქცეთ ყურადღება. ხო, მაგრამ მარიხუანით მიიქცეთ ყურადღება. ხო, ბუნებრივია, რომ რაღაცა თავდაპირველად ადამიანებმა ძირითადად იმის გამო, რომ ეს ტაბუირებული თემა იყო. და ამ ტაბუირებულ თემაზე არავინ ჩვენს გარდა არ ლაპარაკობ და ავტომატურად ჩვენ მოგვაქციეს ყურადღება. დღეს ჩვენ რასაც ვსაუბრობთ, დღეს ჩვენ ვამბობთ თავად რაღაცას, ანუ ხო იცით რომ რა შეიძლება ლაპარაკოთ ამ შესახებ, რომ სამი რაღაცა მიგვაჩნია ძალიან უნიშნელო. თუმცა ძალიან პრაგმატული შინაარსია, ხაი რაღაც სახელმწიფოზე რასაც ლაპარაკობთ და მოქალაქის დამოკიდებულებას. ეს გამომდინარეობს თუ თვითონ როგორ არის საზოგადოება მოწყობილი. თუ საბჭოთა კავშირში არავის არაფერი არ გააჩნია, ანუ საკუთრება არავის არ აქვს, სახელმწიფო გიშენებს აგერ რუსთავს, სახელმწიფო გიშენებს ქარხანას, ანუ დასაქმების ადგილს, ბინას, სახელმწიფო კურნალობს, სახელმწიფო განათლებს, სახელმწიფო ყველაფერს გიკეთებს, ხო? შენ ხო პასუხისგებლობა ფაქტიურად აღარ ხდება, რა გადაწყვეტილება გაქვს მისაღებად? ერთადერთი რომ სამსახურში ბეჯითად იმუშაო, ხო, როგორც პროლეტარს შეფერება. პოლის ფული გაგონ. ხო, ანუ რაღაც გახდე შრომის გმირი, ასე. ხო, მაგრამ რეალობა ხო? ესე დავამთავრებ რა. ხო და ანუ ამის საწინააღმდეგო ვერსია რა არის? ანუ ჩვენ სადაც ახლა დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ, როგორი ქვეყანა გვინდა რომ გავაკეთოთ? ჩვენ გვინდა გავაკეთოთ ქვეყანა, სადაც ადამიანები თვითონ არიან პასუხისგებელი საკუთარ ცხოვრებაზე და რა შემთხვევაში შეიძლება იყოს ადამიანები პასუხისგებელი? თუ ამ ადამიანებს აქვს საკუთრება, ხო? საკუთარი შრომით შეუძლიათ რომ შექმნათ და არ ეშინიათ რომ ვიღაცა არალეგიტიმურად ძალადობრიოთ, ამათ წაართ. ხო? და ეს წამრთმევი შეიძლება იყოს ჩოლური ქურდი, რეკეტიორი, შეიძლება იყოს საგადასახადო სამსახური. ანუ ადამიანისთვის მნიშვნელობა ხო არა აქვს? ხო, აი სადღაც შუაში ხო არა ვართ ჩვენ, ანუ გულისხმობთ მას, რომ არც ეგეთი უკიდურესობა, როგორიც თქვა დახატე, ანუ კომუნისტების დროს როგორიც ხო. და შუაში ვართ გაჭხერილები. ხო, ზუსტად მაგას ვხვები, რომ ჩვენ ახლა ვართ, ახლა ჩვენ ხო ვერ იტყვის, რომ სუფთა გაგებით საბჭოთა კავშირში ვცხოვრობთ, ხო, ანუ რაღაცა დისიდენტებს და არ განვითარებული ქვეყნის. ხო, რა თქმა უნდა, ღატაკი ქვეყანა ვართ, პოსტკომუნისტური ღატაკი ქვეყანა ვართ. ანუ ჩვენ იმას ხო არ ვიძახით, რომ აქ ვიღაც დიქტატორი ყავს, რომელიც ადამიანებს ტროიკების მეშვეობით ხრეთს, ხო? ანუ არა. თუმცა ძალიან ხშირად ახლა ბოლო თქვა ამბებს, რომელსაც
ვთქვათ, დავით გარჩიძე ზოგადად საქართველოს აზერბაიჯანის საზღვარს ეხება, ხშირად აპელირებენ ხოლმე რომ ეს ადამიანები ჯერ კიდევ როგორც ვთქვათ, ნაციონალების დროს ახლაც ხდება ადამიანების დაკავება პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე. არა, პოლიტიკური ნიშნით ეს, ანუ ეს რო საბჭოთა კავშირი არის, უბრალოდ მასშტაბს ვადარებთ, თორემ რაც საბჭოთა კავშირი შეძლო, ყველაფერი იგივე შეუძლია ამ სისტემასაც. ამ სისტემასაც ისევე ერთი მმართველი ყავს, ანუ მნიშვნელობა ერთი კაცი ამ მმართველი მიშა იქნება, ბიზნა იქნება, თუ სხვა იქნება, ერთია. ან ერთ კაცი მმართველები ხშირად არ მიდრეკილება რომ გახდნენ დიქტატორები? ეს აუცილებლად ასე ხდება. ჩვენი სისტემა, რომელიც უბრალოდ არ ითვალისწინებს ძალთა დაბალანსებას სხვადასხვა შტოებს შორის, ერთ ადამიანზე ეკედება ავტომატურად. შეიძლება ამ ადამიანს არ ცუნდოდეს ეს, მაგრამ სისტემა სხვანაირად არ შეუძლია. სისტემა შეიძლება დირექტივის მიღება. და მე უკვე ძალაუფლების გემოდან გამომდინარე მიღება. კი ბატონო, მე ინტერესს ხოლმე. ხო, აი და გირჩი რას აკეთებს? ხო, გირჩი რას აკეთებს? გირჩი ეუბნებით ესეთ ამ საზოგადოებას რომ ჩვენი როლი, ჩვენ ადამიანები, ჩვენ თუ თვითონ არ შევიცვალოთ და ჩვენ თუ თვითონ არ დავიწყოთ სხვანაირად ფიქრი, გარშემო სამყარო არ შეიცვლება. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ აი წარმოიდგინეთ, აი ამის პრაქტიკული რეალიზაცია არის თავისუფლების. ადამიანს საიტანო კონდეთ საკუთრება. 100 წლის წინ საბჭოთა კავშირში ჩვენს წინაპრებს კომუნისტებმა წაართვეს ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. 70 წელი ისე იცხოვრეს, რომ საერთოდ საკუთრების უფლება არ ქონდა. და დღეს, ანუ სახელმწიფოს დღემდე სახელმწიფოს ხელში არის მთელი ამ ქვეყნის საკუთრების 80%, ანუ უდიდესი ნაწილი. გვაქეხა ჩვენ საბჭოთა კავშირი თუ დამოუკიდებელი და თავისუფალი ქვეყანა? 20% დამოუკიდებელი და თავისუფალი ქვეყანა გვაქვს და 80% არა. გავიგე, მაგრამ ეს მსგავსი რაღაც თქვათ, განვითარებულ ქვეყნებში არის, რაღაცები არის თქვათ. ყველაფერი არ არის პრიორიტიზებული, ყველაფერი არ არის თქვათ მოქალაქეებზე თქვათ განაწილებული ეს ქონება, მაგრამ არის ევროპის ძალიან ბევრი განვითარებული ქვეყანა. ანუ ყველაფერი რომ თქვათ დაუთმო თქვათ მოქალაქეებს, აი აქეთკენ მიდის გირჩი? ანუ გირჩი უნდა რომ პირიქით იყოს ბალანსი, ანუ თუ ახლა არის 80-20, ეს ბალანსი რომ მინიმუმ შეტრიალოს, ანუ 100%-იანი არაფერი არ არის საჭირო. ანუ აქ ხო ჩვენ იდეალზე და რაღაც იმას ხო რაღაც თუ და სტრატეგიული ნიშნების რაღაცები რაღაც ჩვენ შეხედოთ რა, აი სამხრეთ კორეა და ჩრდილოეთ კორეა, ანუ ორი ქვეყანაა ბიძაშვილები ცხოვრობენ ცალკე ქვეყნებში, ხო იცით და ჩაულებრივად ხელოვნურად გაყოფილია. ერთ ქვეყანაში კერძო საკუთრება არ არის, მეორე ქვეყანაში არის, ხო? და რომელიც ხოლოს უკვე? რომელიც ხოლოს უკვე? არა, გავიგეთ, მაგას ხო ისეც არ უნდა ძალიან მარტივი არის, რომ კომუნიზმი კარგი მირო ამ კუთხით ცუდია, ხო, თახვდები მაგას? მაგაში თახვდები? აი მაგაში თუ თახვდები, მეტი არც არაფერი არ არის შესათახმებელი, ოღონდ მართლა შევთახვდები. ეხლა მეორე ნახეთ კომუნიზმის რა არის? ანუ ამ კომუნისტური ასე თქვა გადმონაშთი და არის. ჩვენ ვართ ეხლა ღარიბი ქვეყანა და ღარიბი ქვეყნის მოქალაქეები ა ფულ ჩვენ ფულს ასაც შოვთ, აი თქვენ რომ მაგალითად რასაც შრომობთ მაღაზიაში რომ შედიხართ, იქ რომ რაღაცა ის ვინ გადასახადებს იხდია, თქვენი ნაშოვნი 100 ლარიდან რა მთავრობას აძლევთ 35 ლარს, ხო? და ჩვენ რასაც ვაგო არა, მაგრამ ნუ ასე აძლევთ დაახლოებით 32-დან 35-მდე. ანუ საშემოსავლო 20. არა, მაგას არ გულისხმობ, მთლიანი საგადასახადო ერთი რა არის, დღეგეს რო იყოს მაღაზია ჯამში ხო? დღეგეს ჩათვლით, ყველაფრის ჩათვლით. ანუ თქვენ ჩეულებრივი მოქალაქეები საშუალოდ ასე შოთ ამდენი მიაქვს სახელმწიფოს. ეხლა ჩვენ მაგალითად გონია რომ ესეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა, კი ევროპაში კი ბატონო აქვს მაღალი გადასახადები, რა თქმა უნდა, ის იყო ძალიან დიდრები არის. შესაბამისად ახალ ფასაც მაღალია. ძალიან დიდრები არიან, სულ სხვა ისტორიული კონტექსტი აქვს როგორ გახდნენ ეს ქვეყნები დიდრები. და ჩვენ ხო სხვა კონტექსტი გვაქვს, ჩვენ სხვანაირი და ანუ დაიკროს გადასახადმა, რა თქმა უნდა, ანუ სამი ამბავია. ერთი რომ მუდმივად არ უნდა გძარცვავდნენ, ანუ აი ხა ეს არ უნდა გძარცვავდნენ ნაკლებად, შესაბამისად უნდა გქონდეს ამით. ხა გირჩი ხო არ გამორჩევა, ამას ხო სხვა პარტიებიც ამბობენ, ხო, მაგრამ ჩვენ რო ვამბობთ ამას და სხვებიც რო ამბობენ, ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება, მართალი მითხრათ. ანუ ეს ხო თუ არ ჩამოყალიბდა გადასახადები რომ უნდა დაიკროს? გიორგი, თუ არ ჩამოყალიბდა ამ საზოგადოებაში კონსენსუსი პოლიტიკურ ძალებში, რა არის მართლა გასაკეთებელი? ნახეთ რა დომხალია მედიაში, ხო? რა თემებზე ლაპარაკობენ პოლიტიკოსები? აი უამრავ თემაზე, რომელზეც ჩვენთან არ არის შესაძლებელი. წინა რესპონდენტთან, ანუ წე ამ სტუმართან, რომელიც ჩვენ ყოდა პესჩუბინძეს და ჩვენ მეპირადად დავამქონდა იმაზე, რომ ვთქვათ ის ადამიანებს, წონდელებს, რომლებსაც იწვევენ
ჯარში, ხშირ შემთხვევაში მათ უწევთ ეგრეთ წოდებული ვიშკაზე, ანუ დარაჯეთ მუშაობა და ზოგი ამას ფიქრობს, რომ მაგალითად გესუჩუბინძე ფიქრობდა, რომ ეს სამშობლოს სამსახურია და თქვენ გაქვთ რადიკალურად განსხვავებული მიდგომა. მე უბრალოდ ახლა ოპონირება მინდა გაგიწიოთ და გითხოთ, იქნებ მართლა სამშობლოს სამსახურია და იმ წვიმაშიც უნდა ედგეს სათავრობო შენობებსაც უნდა უდარაჯოს და რატომ არ უნდა ვთქვათ წავიდნენ ეს ადამიანები აი მაგ ვთქვათ პირობით აქ სამსახურში. მესმის რომ შესაძლოა აი რომ უდარაჯო სამთავრობო შენობებს. ოკეი. ანუ მიზანი რა გვაქვს? ანუ რა სიკეთის მიღწევა გვინდა? არა, რას უნდა მივაღო? უბრალოდ, არა, სიკეთი ის არის, რომ აი რაღაცნაირად არ უს დავაჯობთ. ხო, არა, მე დაგებულება ეს მე თქვენ რაღაც ისე გაუნდოდო თქვენ პოზიციაზე ვარ, მაგრამ მე აი ხა თქვა ერთ-ერთი კანდიდატის აზ ვახმაურებ და ესენი აი საათხადა თქვა ბესო ჩუბიძე, რომ რატომ არ უნდა ვემსახუროთ საქართველოს? აი ამით, ამ ფორმით რატომ არ უნდა ვემსახუროთ საქართველოს? მეტად ეს არ არის ქვეყნის მსახურება, ეს არის პირიქით, ეს არის ქვეყანას ეს ჭირდება. ვინ თქვა? აი შენობების აი თქვა ეგ ადამიანები ამბობენ ბესო ჩუბიძე. ხო, სხვა კანდიდატები თქვა შესაძლოა ის ადამიანები, ვინც თქვა მისი გადამჭერები არიან ან თანამოაზრე ები რატომ მესმის რომ სხვადასხვა ადამიანებს სხვადასხვა შეიძლება აზრები ქონდეს, მაგრამ აი მაგალითად ჩვენ თუ მართლა სერიოზულად საუბრობთ, ხო? ხო სერიოზულად უნდა გავარკვიოთ რა სიკეთეს ემსახურება ის რაღაც ქმედება, რასაც ვახორციელებთ. ანუ ადამიანებს ვაიძულებთ, რომ დაიცვან სამთავრობო შენობები, ხო? რასაჭიროა იმის გაკეთება, როდესაც ამას ადამიანები ისედაც აკეთებენ ნებაყოფლობით. ანუ ადამიანებს თუ ფულს უხდი, ისინი ამ სამშობლოს ბიუჯეტიდან გამომდინარე, ანუ ნახეთ რა გამოდის თქვენი ლოგიკით, რო ჩვენ იმისთვის რომ ბიუჯეტი დავზოგოთ, მზად ვართ, ახალგაზრდა ბიჭები ვაიძულოთ თავისი ცხოვრების ერთი წელი შემოგვიწირო. ხო ასეა? აი თქვენ თუ ბიუჯეტს მეუბნებით, თქვენ ხომ ქვეყნის მოქალაქე ხართ. ანუ ეს ბიუჯეტი ხო თქვენიც არის. აი თქვენ ძახით რომ მე იმდენი ფულის გადახდის უნარი არ მაქვს, რომ ეს სამთავრობო შენობაც დავიცვა, ამიტომ თანახმა ვარ რომ ეს სხვერპლი ჩემი შვილის შრომის სახით გავიღო. მაგას ამბობ? არა, ეს ყარა. უბრალოდ, არა, არა, მე უბრალოდ გეუბნებით, რომ სხვა, თქვა, კანდიდატების პოზიციას ვაღებ. არა, მე ხომ შეგვიძლია. ასევე, მე ჩოხო, მართლა ხო ლაპარაკობ, ჩოხო არ ვერთობ. მაგალითად, სიტუაციაზე, ხა, რა პოლიტიკური სიტუაციაა, ჩოხო გესმის რა ქალაქში? სულ რამოდენიმე კანდიდატია, რომლის მოსაზრებასაც და სიტუაციაზე რაღაცა წინადადებასაც შეიძლება რამე შინაარსი ქონდეს. ხო ასეა? ანუ არიან ის ვთქვათ მოსაზრებას არანაირი შინაარსი არ აქვს. აი მე ვიძახი რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც მართლა შეიძლება აწუხებდეთ დღევანდელ სიტუაციაში არჩევნების მოსაგებად. ანუ უშოთ თქვენ იმას რომ არიან კანდიდატები, რომლებსაც არ აწუხებთ ეს. კი, დაწმუნებული ვარ რომ აბსოლუტურად არ აწუხებთ. აი 19 კანდიდატში ვთქვათ. არა, მე მგონია რომ ამას სიტყვის მასალად და ეპატაჟისთვის უფრო იყენებენ. მე იმაშიც კი არა ვარ დაწმუნებული რომ ცოცხალი ადამიანი არსებობს, რომელიც უცფელად ფიქრობს იმას, რომ თუ ეს სისტემა ესმის, რა თქმა უნდა, თუ შინაარსიც და თუ უბრალოდ ფიზიკურად არის ეს და ჯარი უნდა გყავდეს თუ არა, ეს თუ გონია, ანუ ნაცვლად იმის რაზეც ჩვენ საუბრობთ. მაშინ რა თქმა უნდა, ბევრმა ადამიანმა შეგათქვას, რომ რა თქმა უნდა, ეს რაღაც ჯარი გჭირდება. მაგრამ თუ მან იცის, რომ ამ სიტყვების მიღმა რა შინაარსი იმალება ამ ადამიანებს სინამდვილეში, რისი გაკეთება უწევთ, რა კავშირი აქვს ამას თავდაცვის უნარებთან? უბრალოდ ჯარში წასვლაზეც, იმიტომ თქვენ გააკეთეთ ეს მოწმობები თუ არიან მამო და საგუდელოება, ასე ვთქვათ, უბრალოდ რელიგიური, ასე ვთქვათ, ნიშნით შეუძლოთ მათ მოწმობები წარმოადგინო კომისარიატში და ჯარშიც ვერ წავლენ. ჯარში ვერ წავლენ, ასე ის არ უნდა ჯარში წასულიყო და არ მიდიან, იმიტომ რომ რაღაც. ხო, მაგრამ აქვე გეტყვიან თქვენი ოპონენტები, რომ სახელმწიფო, ასე ვთქვათ, დაცვის კუთხით, ანუ არა მარტო ობიექტების კუთხე შეიძლება რიგი ჩაობა ჯარში წავიდნენ ეს ადამიანები. რატომ არ ამ შემთხვევაში მას ხო არ ჭირდება რანაირი ცნობა? ამ შემთხვევაში ხო მიდის თავის ინიციატივით, თავის სურვილით. ხო, მაგრამ ვალდებულება, ხო? არა, გიორგი. ამ შემთხვევაში ვალდებულება. ანუ ეს ჯარში წასვლა ხო ვალდებულებაა დღეს საქართველოში. დღეს სავალდებულო სამხედრო სამსახურება, ანუ ყველა სავალდებულება წავიდეს ჯარში. კი. ამ შემთხვევაში თქვენ გასცემთ, თქვენ არ ეთახოთ ბუნებრივად გასცემთ გარკვეულ მოწმობებს, კანონში ნახეთ ეს თქო ხრელი, ამას იყენებთ და ის ადამიანები გარდა იმისა რომ შეიძლება იყიდნენ სამთავრობო შენობების დაცვაში, შეიძლება მათ რაღაც გარკვეული თქო გამოცდილებას მიიღონ ჩორმო ჯარში თავდაცვის სამინისტროში. მე თქო მართლა სერიოზულად მეკითხებით ამ შეკითხვას, სერიოზულად მაძლევთ. აი მაგალითად ეხა არის ყარაბაღში ომი, ანუ აქ ჩვენი მეზობელი საქართველოს ერთმანეთს მართლა ისვრიან და უდიდი უბედურება ტრიალებს.
აი თქვენ როგორც საქართველოს მოქალაქე, ინფორმირებული ჟურნალისტი, პოპულარული ამ ქალაქში. ან საკმაოდ ინფორმირებული იმისთვის, რომ მაგდონეზე მაინც გენდოთ თქვენი მსმენელი და იცოდეს თქვა რას ლაპარაკობთ. აი თქვენ ფიქრობთ, რომ არსებობს სავალდებულო საქართველოს სავალდებულო სამხედრო სამსახურში იმის შესაძლებლობა, რომ ადამიანმა თანამედროვე, ისეთ თანამედროვე სამხედრო უნარჩვები შეითვისოს, რომ მერე მისი ფრონტზე გაშვება შეიძლება. ანუ საერთოდ ამ არა მეცინებას. კი ბატონო, თქვენს გარკვეულწილად ჩემი კოლეგა ხართ და ამას გიჩნდებათ ხოლმე სურვილები კითხვის დასვას. კარგი, მე ამ შემთხვევაში კითხები პასუხი. არა, ამ შემთხვევაში ჩემი გადაცემა, მაგრამ მაინც გიპასუხებთ. არა, რატომ მიყევ თურტი ბატონს? არა, იმიტომ რომ სერიოზულად მინდა თქვენ თქვა. კარგი, მე ფიქრობ, რომ მე ხო საგანო დაგიდასტურეთ, რომ მე გარკვეულწილად. არა, ვიცი, მაგრამ თქვენ აზრზე ვარ და ისმით, რომ არა, კი, მაგრამ ოპონენტებს თქვენ რომ გინდათ, რომ თვალი თქვენ ეხა მარტო არ არსებობენო. მაგ გეტყვით. თქვენ გინდათ, რომ ეს უხეშად ვთქვა, თვალი აუხილოთ ადამიანებს და უცხრათ, რომ ეს შილენაცამები რაც იცხორია 70 წელი კომუნიზმში და ახეთაც, ეს იყო ბუტაფორია, ეს არ არის რეალობა და თქვენ ეუბნებით, რომ თვალს ჩვენ გიხვევთ და ის ადამიანები რომლებიც გიხელთ, ბოდიშ, თვალს გიხელთ და ეუბნებით, რომ ეს ამ თქვა რაც გიცხორიათ, ეს ყველაფერი იყო რაღაცა ეს თქვა ციცრუეში გიცხორიათ, იმიტომ რომ სიზმარში იყავთ. სიზმარში და თქვენ აი ეს პირდაპირ თქვა უხეშად ეუბნებით ამას და თან ამბობთ, რომ რა აი რა თან რაღაცნაირად მე ვფიქრობ, რომ ესეთ გაცდაც გეუბნებათ, რომ რატო ერთმაშად არ გიჯერებენ ეს ადამიანები. ანუ იგივე მარიხვანასთან დაკავშირებით, სხვა შორის მარიხვანაზე ძალიან იდეაში პარტიის მიმართ ცნობადობა ამ თემით გაიზარდა, ხო? აი და ამას აცხადებთ, რომ ამას იმდენ ვაკეთებთ, რომ ყურადღება მივიქცეთ. აი ის არა მხოლოდ სწორიც არის, ანუ მე იმას გერვიძახი, რომ არასწორია, მე ვიცი, რომ რაღაცეებმა ავტომატურად გამოიწვია ადამიანებს ყურადღება, ის მიქცევა ჩვენს მიმართ. მაგალითად გახსოვთ, ჩვენ რაღაც ვლაპარაკობდით მათ შორის, რა ვიცი, პროსტიტუციის ლეგალიზაციაზეც და მოაწყეთ ეგრეთწოდებული ბორდელი, მაგრამ ამის შესახებ ძალიან ცოტა ადამიანმა იცის ამ ქვეყანაში. მაგრამ რა თქმა უნდა, მაგალითად ნარკოპოლიტიკის შესახებ ჩვენი პოზიციები ბევრი ადამიანმა იცის. მონეტარული პოლიტიკის, ანუ ფული როგორი უნდა იყოს, ცოტა ადამიანმა იცის. ანუ სხვადასხვა თემასთან მიმართებაში ადამიანებს სხვადასხვანაირი ინფორმირება აქვს და კი ბატონო, კარგი, ჯარი არ მოყავდეს? ანუ ჯარი, ჩვენ თქვენ იცით, ანუ თქვენ ხო ინფორმირებული ჟურნალისტი ხართ, თქვენ იცით, რომ ეს ერთ-ერთი პარტია ვიყავით 2016 წლიდან, რომელიც გაორმაგებას ითხოვდა ჯარის დაფინანსების ოღონდ. ანუ ჩვენ გონია, ჩვენ მართლა საშიშროებაო, ოღონ ნახე გიორგი, ადამიანური რესურსი, ეს თავი ფულია. თუ ფული გაორმაგეთ, მაგრამ საწაულს ეს ფული. აი ეს ერთ წამი. ტექნოლოგიებს შედასახარ. ხო, ანუ ტექნიკურ და არა ადამიანურ რესურსში. თანამედროვე ჯარია შესაძლებელი. ანუ ჩვენ ახლა თავს ვიტყვებთ, რომ ვითომ ჯარი ხოს. ვითომ ამ ჯარით მართლა პრაქტიკულ ამოცანებს გადავწყვეტთ და იმიტომ ვახსენეთ, ზღან მეზობელ ქვეყნების კონფლიქტი, რომ ჩემი აზრით ასეთმა კონფლიქტებმა უნდა დაგვაფიქროს იმაზე, რომ ჩვენ დღევანდელ ვითარებაში არ შეგვიძლია თავის საკუთარი თავის დაცვა. ფიზიკურად არ შეგვიძლია. უნდა დავიწყოთ აგეთკენ მოძრაობა. ოღონდ თუ ჩვენ დავიწყეთ მაგალითად ფულის ხარჯვა დღევანდელ სისტემაში, ისიმდენად არაეფექტური იქნება, რომ ვერასოდეს ვერ მივახდებთ მიზანს. ერთი წამი თავი რომ დავავანებოთ, ეს კარგი ადამიანის უფლებების დარღვევა არ არის, დარღვევა სწორია, ჯარში იზოლები წაყვანა არ არის სწორი. ანუ 70-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო დიდი დებატები, სადაც მიდიოდა ანუ კაბათი იმის შესახებ, რომელი უფრო ეფექტური იქნებოდა მათ შორის ეკონომიკურად, საკონტრაქტო ჯარი თუ სავალდებულო სამხედრო სამსახური. ეს პრობლემა ერთხელ და საბუდაოდ გადაწყდა. ანუ ამერიკის ამ დებატების მერე მსოფლიოში აღარავინ აღარ გამოდის იმაზე, რომ ეკონომიკურად საკონტრაქტო ჯარი ეკონომიკურად უფრო ეფექტურია ვიდრე სავალდებული. ყველაფერს თავი დაანებოთ, მორალს თავი დაანებოთ, რწმენას თავი დაანებოთ, შეხედულებებს. ანუ თუ მართლა გინდა თავდაცვა, მაშინ ნება უნდა იბოდოთ ამაში ფული გადაიხადო. ანუ ამასაა ეს. კი, გასაგებია, მაგრამ ჩვენნაირი პატარა ხა ამერიკა იცით რა არის? მაგას ბაზრის ყველანაირი ტექნიკური არა, ან ეფექტური ან არ არის ეფექტური. თავდაცვა იძულებაზე მონა რომ აი რამდენი თუ გაიზარდოს თავდაცვა. კითხავთ, თქვენ ხართ მოქალაქე, რომელსაც თავდაცვა ჭირდება. ანუ ერთი ვარიანტია, რომ თქვენია ეს პოლიციელი, რომელიც გიცავთ. აი ჩვეულებრივად საკონტრაქტო ტიპია, რომელიც აი იძახის, მოდის და იძახის, რომ მე მინდა
მოქალაქეები დავიცვა, მე იმას ვამოწმებთ რაღაცნაირად სიტყვაზე და ვიყვანთ როგორც პოლიციის მოქალაქის დამცველი. და მეორე ვარიანტია, რომ ვიღაც ადამიანებს რაღაცა კრიტერიუმით, მექანიკური თქვა ასაკის კრიტერიუმით, ის ავტომატურად ვიყვანთ და უშენ თქვენს დასაცავად. და შენ გევალება. ანუ სავარდებულო, ხო, სავარდებულო. უფრო თქვენთვის იქნება. მესმის, მე იმასაც ვამბრო, ახლა თუნდაც ომი რო მართლა დაიფოს რაღაც, დაიწყოს სიტუაცია, ხო? ომი რო დაიწყოს ის ადამიანი, რომელიც სამთავრობო შენობას იცავს. მას გაუჭირდება ომში. არა, გაუჭირდება კი არა, კაცო, გაშვება შეიძლება თავს თავ მოკვდება, რაღაც დაემართება. გავიგე, მაგრამ ანუ თქვენ ამბობთ, რომ გაუზარდოთ ბიუჯეტის თქვათ ორჯერ დაახლოებით. როგორც აღნიშნეთ და ადამიანური რესურსი იყოს მაქსიმალურად ვთქვათ ადამიანური რესურსი ისედაც ამასთან არაფერ კავშირში არ არის ეს 4000 კაცი რომელსაც ყოველწლიურად ვიწვევთ სამხედრო სამსახურში არც კი მიდის მათი 3/4 მიდის ციხეების დასაცავად და სამთავრობო საქმეების იმაში ჯარში მიდის მხოლოდ 1/4 1/3 დაახლოებით გაწეული კონტინგენტის რომელსაც საქართველოს რაოდენობაზე ანუ ჩვენ ჯარი ძირითადად უკვე საკონტრაქტოა ეს ხალხი უბრალოდ მონები არიან, ხვდებით? ანუ არაფერი კავშირი აჯართან არ აქვს. უბრალოდ, ანუ ეს ცალსახა თქვენი აზრით, ეს სისტემა უნდა დაინგრეს. აუცილებლად, აუცილებლად. და თქვენი არგუმენტი არის ის, რაც გითხარით, რომ არაეფექტურია ერთი ადამიანის უფლების, ანუ ადამიანის შესახებ წარმოდგენა ამ საზოგადოებაში, ჩემი აზრით არასწორია. ანუ ჩვენ რო ვუყურებდით ადამიანს, როგორც მიზანს, ასე არ მოიქცევა. კარგი, მარი ხუნდას თემაც მიდა. კი, არა, მე რაღაც აღნიშნე დაწერე თქვენ თქვა პარტიის აზრზე ვარ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არ არის ეფექტური, თუმცა ადამიანს რომელიც თქვა სამთავრობო შენობებს იცავს, შემდეგ ის მინიმუმ აი ნაციონალური დროს იყო რაღაც რეზერვის მინიმუმ მომზადება მაინც უნდა, მინიმუმ იარაღის, აუ ის ბევრი რაღაც უნდა გააკეთებინო და არა არტო ესე შენობები. კარგი, აი მარიხუანას დეკრიმინალიზაციასაც ეთქოთ. ლეგალიზაციას. ლეგალიზაცია ვითხოვთ რა მივახცეთ საკონსტიტუციაში. ხო, უბრალოდ ლეგალიზაციას მოდიშით. დეკრიმინალიზაცია ისიც მოხდა. ანუ ლეგალიზაციას მოხდა, უბრალოდ არ აღიარებენ. ლეგალიზაციას მოხდარია. ანუ ჯერ მოხდა დეკრიმინალიზაცია, მერე ლეგალიზაცია. ხო, მაგრამ ლეგალიზაცია ოფიციალურად არ არის, თქვათ, როგორც ასეთი. საკონსტიტუციო მიიღო. ხო, მაგრამ როგორც ასეთი, თქვათ, ლეგალიზაცია ხო იმასაც ნიშნავს, რომ სადმე შეიძლება მიხვდე იყიდო. ხო და მაგასია საქმე, რომ ანუ მოხმარების ლეგალიზაცია მოხდა, წარმოიდგინეთ, ახლა კიტრი რო იყოს, მაგალითად ლეგალური საკვები, მაგრამ კიტრის, ვისაც კიტრი მოყავს, ის რო იყოს კრიმინალი. ხო არა სერიოზულია და ალოგიკურია. აი ამით თქვენ პრინციპში გარკვეულწილად მესმის თქვენ ის რომ ვთქვათ იყიდება და ვარემ ოფიციალურად გაიყიდოს. იგივე პროსტიტუციასთან მიდგომით, ვიცით რომ ეს იყიდება, ხო იყიდება ასე ვთქვათ და გაიყიდოს. ოფიციალურად თავისი საშემოსავლოც რაღაც კარგი ხარ. ეს შემოსავლო არ მაღელოს კაცო, მინდა რომ იატაკებში არ იყოს, ანუ ადამიანები ამის გამო რომ ეს ყველაფერი არის კრიმინალიზირებული, არ იჩაგრებოდნენ. მარტივია ზან. კარგი. აი ეს ხელს ხო არ შეუწყობს? სწორედ რომ ჩვენ რო ვეძახდეს სლენგურად ბარიგებს და ნარკომოვაჭრებს, რომ მათ პირდაპირ ეს თქვა სათქოთ ლეგალურად გამოიტანონ, ივაჭრონ და საქართველოს შეიძლება გახდეს რაღაც ისეთი ქვეყანა, სადაც არასასურველი, ეს თქვა მოძრაობები, დინებები გაჩნდა. ლეგალური ნიშნავს გიორგი იმას, რომ სახელმწიფო, მაგალითად, PSP ლეგალური კომპანიაა. აუერსი ლეგალური კომპანიაა. კი, მაგრამ ეს შავ იმასაც ხო არ შექმნის კარკოტო ჩავბადას. შავი ხო ეხლა? არა, კიდე და მესმის, შავი ეხლა. არა, უყურე ლეგალურად. ეხლა შავი ბევრი კუთხით შეიძლება მეკუთხ ხო შეიძლება თქვა არა შემოიტან თქვა ერთ ტონა მარიხუანას სიტყვაზე პირობითად თქო და რეალურად რაღაცა სხვანაირად წაწარმოო და შავ ბიზნესში შეურიო. რა შავ ბიზნესში შეურიო? ან თეთრი, ან ლეგალური, ან არალეგალური. არა, რასო, ცი უყურე ადამიანი რომელიც ლეგალურად რაღაცას აწარმოებს, თქვა სიტყვაზე 1 ტონა მარიხუანა და რეალურად 2 აწარმოა. რეალურად 2 და 3 გაქვს ბაზარზე. მაგრამ ამბობთ რომ ისეაც გაქვს თქვენ ამბობთ ამას. ხო და ბარემო ის არა, ეგ აღშვეს, ეგ ძალიან არასერიოზულია ესე საუბარი და ძალიან არაკვალიფიციურია და ძალიან რაღაც მეუხერხულება ესე ესეთ ლეველზე საუბარი. კარგი, მაშინ ესე კითხოთ. ეს აი ის იმ კითხოთ, ანუ არ შეეკვნის გარკვეულწილად თქვათ საქართველოს იმ რაღაც, რა ვიცი, ნარკოტრაფიკის, ნარკოტრაფიკის ეს პროცესი მიმდინარეობს, ეს პროცესი დაიწყო ამერიკის შეერთებულ შტატებში. შეერთებულ შტატებში ნარკოტიკების წინააღმდეგობის კამპანია. შტატში რაღაც რამდენიმე შტატში ხოლოდ როგორც მივიცი, არავთქვი რა შტატია საკმაოდ, ნახევარ შტატებზე მეზე უკვე დეკრიმინალიზებულია, დეკრიმინალიზებულია და ნუ გვაქვს უკვე გამოცდილება და გამოცდილება რასაც აჩვენებს არის ის, რომ
ამ შტატებში არაფერი კანონ ანუ კანონზე გოგი არა ანუ არაფერი ისეთი არ ხდება რაც ელემენტალურად ვინმე საფიქრებინებდა რომ ეს პროცესი უკან შეეტრიალებინა ერთი სახელმწიფო იღებს შემოსავლებს ანუ გადასახადების სახით კრიმინალები გაქრნენ ანუ ის ადამიანებიც ადრე იგივე საქმიანობით იყვნენ დაკავებული მაგრამ რატომაც კრიმინალებად ითვლებოდნენ და ამ ფულს რომელსაც სახელმწიფო აგროვებს სხვადასხვა საგანმანათლებლო და სხვადასხვა პროექტებში შემოსავლების კუთხით ანუ რეალურად ეს გამოცდილება ვინაიდან სოფლიოში უკვე დაგროვდა ველოსიპედი ხო აღარ არის მოსაგონებელი უკვე გასაგებია როგორი ნარკოპოლიტიკა ნაკლებად თქვენი ოპონენტები რასაც ამობენ ამ შემთხვევაში მათი არგუმენტები არა ა მათი არგუმენტი ის არის რომ ეს ეს პირდაპირ რო თქვათ ეს ახალგაზრდა თაობის მოსპობას იწვევს რომელ ქვეყანაში მოისპო ახალგაზრდა თაობა მაგალითად ნარკოპოლიტიკა აი ესეთი განს ნარკოტიკებთან ნომი არის მე-20 საუკუნის ფენომენი. ანუ მე-20 საუკუნემდე მსგავსი პოლიტიკა საერთოდ სოფლიოში არ არსებობდა ბუნებაში. არავინ არასოდეს არ სადარ გაწყვეტილა, ანუ ნარკოტიკების გამო. ესეთი სოციალური პრობლემა არ არის. არა, გაწყვეტილა რა, ახლა ჩვენ ძალიან გიგი, მეხდეთ რა, ანუ მე ვიზახი რომ სოფლიოში 1940 ანუ რაღაცა ამ შემთხვევაში გულისხმობთ მარტო სუბუქ ნარკოტიკს, ანუ ვთქვათ მარიხუანას. არა, 40 წელს საერთოდ ყველანაირი ნარკოტიკი ლეგალური იყო. არა, არა, ამ ბოლო ანუ ჩვენ შემთხვევაში გქონდა თქვენი ვთქვათ თქვენი კითხვა რა შემდგომარეობს? ანუ ბოლ ანუ თქვენი ის ვთქვათ სტრატეგია რა არის რომ ჩემი სტრატეგია არის ყველა ნარკოტიკი ყველა ნარკოტიკი ლეგალური. კი, რა თქმა უნდა. აი რა ვიცი, ძიმე რაღაცა. არა, არ არსებობს ეს ყველაფერი ხელოვნური დაყოფა, გიორგი. ანუ ნახეთ როგორი სიტუაცია რო ეს ნარკოტიკები, რომლებსაც ეხლა შევლაპარაკოთ, მათი უდიდესი ნაწილი ნარკოტიკებიც კი არ არის. ანუ ამას მაგალითად რატო ეხლა ხო არის თქვა? არა, ჩვენ უბრალოდ ძიმენა და მაგას ეს ყველაფერი არის მეთქი ხელოვნური დაყოფა. მაგალითად არის ანუ წამლების მედიკამენტები თუ რა წამლები, რომელსაც ის ფისებები არ აქვს, რომელსაც ჩვენ გვეშინია. სიტყვაზე კლუბური ნარკოტიკები, ხო? ადამიან ეგეთოდები კლუბური ნარკოტიკები, რომლებსაც არც მიჩვევას იწევს, არც ან დამოკიდებულები არ არის. არა, რა თქმა უნდა. არა, მე პირიქით გამიგე რომ ამობ რომ რაღაც დამოკიდებულება. არა, ექსტაზი არა. არა, ექსტაზი არა. ვთქვათ, აი ტაბლეტები, ეხა ექსტაზი არა. ამ ძალიან ბევრი ასახელებს MDMA ის ექსტაზი ესეთ რამებს, რომლებიც სულიად განსხვავებული კლასის ნივთიერებებია, მაგრამ სახელმწიფო ამისთვისაც ფაქტობრივად შეიძლება მოგვისაჯოთ 12 წლიანი ან უვადო პატიმრო. ან სიგიჟია მოკლედ, მაგრამ რაოდენობაზეა, როგორც ფიზიკური დამოკიდებულება. ნუ არა, სულელეზე დამოკიდებულება. ფოთებზე დაგეთერგუნ და არა არა უბრალოდ მე მას თქვენით რომ ამით მიიყარეთ ყურადღება და ამ გამოიწვია ძალიან დიდი აგრესია თქვენს მიმართ თემაზეა დაახლოებით რომელიც გამოგხსნა ჩვენ მომაყურებელმა მოკლედ ბოლომდე არ არის აზრი დასრულებული და მე ვეცდები რაღაცნაირად ისე წავეკითხო ჩამოვაყალიბო ესე თქმა სურდა ჩვენს მაყურებელს ეს მთავარ აქცენტებს აკეთებთ მარიხუანის ლეგალიზებაზე, სავალდებულო სამხედრო სამსახურზე და აი მთავარი მესიჯების მიღმა ხომ არ რჩება ის მძიმე სოციალური და ეკონომიკური პრობლემები, რომელიც მოსახლეობას დღეს აქვს საქართველოში. აი მაგას ვთქვით, რაც თქვენს მანქანაში ჩავჯექი, რომ მოუყვერო, ჩემი აზრით მეთქი, ეს პრობლემები, რომლებიც ამდენი ხანია ვლაპარაკობთ, არის მეორე ხარისხოვანი. და მთავარი პრობლემები არის დამოკიდებულება, მეთქი რა. დამოკიდებულება, რომ ვიღაცამ უნდა აგვიკრძალოს ან ნარკოტიკი, ან ვიღაცამ უნდა წაგვასხლას ჯარში, ან ვიღაცამ უნდა გვასწავლოს, ან ვიღაცამ უნდა ჯანდაცვა დაგვიფინანსოს. ანუ დამოკიდებულება, რომ მე ვარ მონა და კარგად მომიარე. ვინც არ უნდა იყოს შენ? მოიცე ეს წერი დავამთავრებინე. ხო და აი ამ კითხვაზე მე ვამბობ, რომ ეს პრობლემები კი არ არის. მთავარი პრობლემა არის ეს ხალხი არის ღატაკი. და ღატაკი იმ ხო მასე დავწოთ განაცხადებს. კი. ხო და ანუ სინამდვილეში ამ პრობლემებს არ ვასახელებ. ეს არის სიმპტო მაგით ვერ მიიქცევით ყურადღებას. აი რომ მაგ პროგრამით დაგეწყოთ საუბარი თქვა რომ სიღატაკე პრობლემა რომ თავისუფლება არჩევნებზე რომელზეც ჩვენ გამოვარდით რომ ვერ მივიღეთ მონაწილეობა. მაგ არჩევნების დროს ჩვენ ქონდა მხოლოდ ეკონომიკური პროგრამა. მაგ დროს არც მარიხონაზე ლაპარაკობდა გირჩი. და არც არაფერს. ანუ ხალხს არ აინტერესებს თქვენგან ეგ თემები. არა, უბრალოდ ხალხს არ ჯერა. ნიჰილიზმია ესეთი, რომ მაგალითად ეხლა თქვენ აი რუსთავში მიმდინარეობს რამე პოლიტიკური პროცესი? არანაირი პოლიტიკური პროცესი არ მიმდინარეობს. შესაბამისად ხალხს ის კი არ აინტერესებს, მე რას ვიცახი. ხალხს უბრალოდ აინტერესებს ცირკი, შოუ. მას აინტერესებს, როცა მე მარიხონაზე ლაპარაკობ, მაგრამ მე როცა იმაზე ლაპარაკობ, რომ იცი რა, ეს ქვეყანა შენი მისახედია ძმაო. ვეუბნები ამ ადამიანებს. ანუ შენ უნდა მიხედო ამ ქვეყანაში მიწასაც, დღესაც, სიმდიდრესაც და ყველაფერს. ამის არც კი ჯერა. ანუ არც კი წარმოუდგენია რომ ეს შესაძლებელია, ხო? მე რომ ვიცახი რომ შობლები, ანუ ჩემი თავი, მაგალითად მე პირადად როგორც
ხო მე ხო რუსთავის მაჟორიტარობის მონჩი დამპატიჟეთ თქვენს გადაცემაში. ჩემი თავარი თემა არის განათლება. ან მე მაინტერესებს. სხვა თემები რა თქმა უნდა მაინტერესებს, მაგრამ ასე არც ერთი არ მაინტერესებს. აი სწორედ თქვენი ოპონენტები და ძალიან ხშირად თქვათ ეს თაობა რომელსაც წარმოს ჩვენსაურობით, აცხადებენ პირდაპირ ესე ცოტა იმედი არ მიწყენ, ცოტა ესე პირდაპირ ვიტყვირობ, ცირკს აწყობენ ეს ადამიანები და ჩვენ არ გვჭირდება პარლამენტში ცირკი. ჩვენზე ეს კი პარტია გირჩე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სერიოზულად არ აღიქმებით ხოლმე და ეს თქვენ თვითონ ხო არ გააკეთეთ რომ აი ეს ხო რო ხრივია მაგალითად რომ იმ ადამიანებისთვის მაგალითად ჩვენ მე არ აღიქმები ამ გირჩე არ აღიქმება სერიოზულად ჩვენ ხო შეიძლება ანალოგიური დამოკიდებულება კი მათ მიმართ და მე მგონი ეს არის სტრატეგია არ არის სტორი სტრატეგია მე მაგალითად ყველას ველაპარაკი ვიცით ხო აი საერთოდ ყველა ადამიანს როდის ლაპარაკის სურვილს გამოთქვას რაც არ უნდა წინასწარ ვიცოდე რომ მისი აზრები თქვა შეიძლება მიუღებელი აღმოჩნდეს ჩემთვის ეს ლაპარაკში მე ხალხს არ მიშლის ჩემი აზრით გარშემო რა ცდება არის უბრალოდ ცისფერი მთები ჩვენს ქვეყანაში მე ესე ვუყურებ რომ ამ ქვეყანაში უბრალოდ ცისფერი მთებია არამე სერიოზულად არაფერი საერთოდ არ ლაპარაკობს და მართლა სერიოზული დამოკიდებულება ან თუნდაც ნერვიულობა რამე საკითხზე მიიჩნევა აი მათ თქვენაც თვით ანუ ჩვენს მიმართ ანუ პირიქით არის ახლა ხვდები არა სოფი აი ეს თემები რომ თაც მიიქცეთ ყურა დგება იმ თემებიდან გამომდინარე თითქოს აი ეს ადამიანები ვისაც თქვენს მიმართ არ აქვს ეს ვთქვათ არა სერიოზულად უყურებენ ამ თემებს და შესაბამისად პარტიას და შესაბამისად კანდიდატებსაც და ხშირად თქვათ ის ვიდეოები იქნება თუ სხვა მიმართულება რაღაც რაც ხდება სოციალურ სოციალში თუ სხვა მედია საშუალებებში აი მოლოდინი აქვს თქვენგან რომ რაღაცაზე ესე ბჭკალებს ვთქვათ უნდა იღადაოთ და ამ გადაობებით თქვენ ცდილობთ რომ ყურადღება მიიპყროთ რეალურად და ის ვთქვათ პრობლემებზე გააკეთოთ აქცენტი და ყურადღების გამოყენება მაგრამ ვიღაცები ხო ანუ აი რა აი ამ კუთხით მაშინ ესე ეკითხოთ იმიჯის პრობლემაც ხომ არ არის პარტიაში რომ რეალურად სერიოზულად მოხდეს თქვენი აღქმა და თქვათ ის პრობლემები რეალურად რასაც აცხადებთ სერიოზულად მიიღოს ხალხმა აი ის რაც თქვით რა ნუ სიღატაკე თავისუფლების ნაკლებობა და და ბევრი ბევრი ისეთი რაღაც თემები რომელიც თქვათ მათ შორის განათლება რაზეც თქვენს პრინციპში ძალიან დიდი ისეთი განსხვავებული და ცოტა ესეთი სტრატეგია გქვთ გაქვთ მოსაზრება აი ამ კუთხით ხომ აი გიფიქრია თუ ახო მაგაზე პირდაპირ კი რა თქმა უნდა ძალიან ხშირად ჩვენი მხარდამჭერები ხშირად მაგაზე მიგვითითებენ ხოლმე და ჩვენ ხო ესეთი პარტია ვართო ჩვენი მხარდამჭერები ყველაზე აქტიურად არიან ჩართულები და სულ რაღაც პრეტენზიები აქვთ ასე გამოთქვამენ ერთ-ერთი ესეთი მოსაზრება მაგას უკავშირდება რომ რატო ავირჩეთ ესეთი თემები რომელიც ასე სენსიტიური იყო უბრალოდ ამის ახსნა არსებობს ჩვენ არ აგვირჩევია ანუ მართლა არ აგურჩებია. მე რო ვთქვი რომ ასე რაღაცას ვაკეთებდით, ნებისმიერ თემაზე რომელზეც გული შეხტკივა, შეიძლება ასეთი რამე გააკეთო. აი მართლა აი წარმოიდგინეთ, რომ აი მარიხვანაზე რო ვლაპარაკობთ და კანაფზე რო ვლაპარაკობთ, ხო? ჩვენს ციხეებში, აი რუსთავში ციხეები როა. მან კონტინგენტის მესამედი ზის ამ პრობლემის გამო. ამ პრობლემის გამო. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ მაგალითად თუ მე მივიჩნევ სერიოზულ პრობლემად იმას, რომ 3000 ადამიანი ჩემი აზრით უდანაშაულოდ ყავს ჩემი სახელით დაჭერილი საქართველოს ციხეებში თქვენი სახელით ჩემი სახელით ყველასი რა ანუ ეს რანაირად შეიძლება ვიღაცისთვის არასერიოზულიყოს ან აი მაგას ადამიანის უდანაშაულო ადამიანის ტანჯვა რანაირად შეიძლება ამ ხალხისთვის აი ეს არასერიოზულიყოს თვითონ ეს ხალხი არ გეჩვენოთ რას ეს ხო და იქნებ ხოდა მაგას რომ იქნებ რაღაც სხვა პრობლემაა მეთქი რომ რაღაც კომუნიკაციაში ანუ გულისხმობ იმას რომ თქვენ ბუნებრივია თქვენი მხარდამჭერები გყავთ და ამ ბოლო დროს ზარდიც არის მათი პროცენტული რაოდენობა მაგრამ მასებამდე ვერ აღწევთ ძალიან ვთქვათ 4-5 წელია თუ 5 წელი პარტია რაც არსებობს და რაღაც ისეთ პროცენტზე ადიხართ კი წინაზე ადრეს ზურას წყავდა გაცემაში თუნდაც და მასთანაც ნუ ჩვენ არა ვართ ეს უცებოდ რომ რაღაც 20% აიღოთ ვიცით და თქვენ გაცემაში აღნიშნეთ სოფოსთან რომ რუსთავში მოსაგებად არ ხართ ჩამოსული ხომ ჩემთვის მოსაგებადო არ არის რამის სხვა რამის ნიშნა ხო თქვენთვის მოგება სხვა რამის ნიშნავს აი ეგ ხო და მაგასო ეგ სხვაობები არის რეალურად თქვენთვის მოგება სხვა რამის ნიშნავს და სხვა კანდიდატებისთვის სხვა რამის გასაგებია რომ კანდიდატია ვინც ამას ამბობს ასე გასაგებია რომ თქვენ შორის რადიკალური სხვაობა
რა ვიცი, როგორც სოფხედლობაში ისე ვთქვათ, თქვენს ვთქვათ გეგმებში, სტრატეგიაში და შემდეგ. მაგრამ ძნელი არ არის ეს ადამიანებს გააგებინოთ და იმიტომ ხომ არ არის რომ წლებიდან გამოდიარი ცოტა მატერიალის პროცესორა, თუმცა მზარდია. აი მე მიხვდას გეგმებში. ანუ გავგება რა, თქვენ ჩვენ მაგალითად გვიყურებთ როგორც აი სტანდარტულ პარტიას, ხო? წარმოიდგინეთ რომ აი ეს არის ერთადერთი პარტია რომელიც ეხლა რაღაცა პროცენტს აფიქსირებს და ფული არ აქვს. ანუ ხარდამჭერები აფინანსებს, არც ბიუჯეტიდან აქვს, არც ვინმე მდიდარი ტიპი ყავს რომელიც აფინანსებს, ხო? და ეს ადამიანები, ახალგაზრდები, უფულო ტიპები რაღაცნაირად ახერხებენ. ანუ ენთუზიაზმი არის ამდენი ხანი ვარ ხომ იმაგის თქვი და კი 5 წელი. აი ინტერესი რა აქვს, რომ აი ეს ქვეყანა შეიცვალოს. მართლა შეიცვალოს, ოღონდ ეს ეს ადამიანები ხო უკვე იზრდებიან და ზოგი მიდის, ზოგი ოჯახს, ხო მაგას ვამბობ. ზოგი ზრდება, ზოგი კიდე მოძებნა. აი მაგის, ანუ სწორედ გეკითხებით, ანუ ის კონდო გრძელვადიანი არის თქვენი ის თქვათ სტრატეგია და ძალიან ძნელია რომ რაღაცა მოკლე ვადაში ისეთ შედეგებს მიაღწიოთ და მიუხედავად იმისა რა მოკლეა თუ გრძელია ეს ხო ასე სუბიექტური შეფასების საკითხია ვიღაცისთვის 5 წელი შეიძლება თქვენთვის არის ძალიან გრძელი ვიღაცისთვის მოკლე მაგალითად მე რომ ამ საქმეს ვიწყებდი ხო შეიძლება წარმოგიდგენა მქონდა რომ ამ საქმეს რა ვიცი 25 წელიწადში გავაკეთებ თუ გავაკეთე 15 წელიწადში შეიძლება მაგარი ბედნიერი ვიყო თქვენ რა იცით ახლა ეს კარი სწორია სტრაფია თუ ნელია ჩემთვის სხვა არის არა არა მე იმას გეუბნებით რომ თქვათ იგივე 2005 წელი არც არსებობს პარტია მოკლედ, კიდან გაუნდია რაღაც 4%-იან ნიშნულზე ამდე აღწევთ რაღაც სამს. ხო, რესპუბლიკური პარტია არსებობს 40 წელია, მაგრამ 1%-იან ნიშნულს ძლევს აღწევს. ასე. სხვადასხვა ისტორია. ხო, არა, მესმის ხო და მე თქვენ ხო გინდათ რომ რეალურად შეცვალოთ? მართლა ხო გინდათ შეცვალოთ? და ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? ტყუილებს ხარ ვეთქვით? არა, არა, ტყუილებს არა. ხომ არ ჯობია რომ რაღაცა აი მიდგომები შეცვალოთ მეთქი? არა, ჩემი აზრით, რა ვიცი, რის ნიჭიც ყოფნის, ერთადერთი რაც პრინციპად ავიღეთ, ავიღეთ ის რომ მოდი ტყუილები არ თქვათ. არ მოვატყუოთ ეს ხალხი საერთოდ არაფერში რა. და მგონია რომ ეს პრინციპი ამართლებს და უფრო და უფრო გაამართლებს. ჩვენი ხმა იაფიერებს სხვების ხმებს. კი, შეიძლება ნელი იყოს, მაგრამ ფული სამბავია საბოლოო ჯამში. თან იდეაში რაღაც ნიშა იპოვეთ. კი და ეს ნიშა უცოდ გაიზრდება, იმიტომ რომ ესენი არიან პირველი, ვისაც მეწვით ახალგაზრდები, ეს ახალგაზრდები გაიზრდებიან, შვილები აყოლებათ კიდე და შესაბამისად ჩვენ მუდმივად გავიზრდებით. ეს ფაქტია, ანუ ჩვენ თუ რამე კატაკლიზმი არ დაგვემართა, ჩვენ გავიზრდებით. უბრალოდ შეიძლება თქვათ ამ შემთხვევაში გავიდეს 20 წელი. და რეალურად 30 უკვე გასულია. იოს გახსოვს, ხო? კი, მართლა გასაგებია. ხო, მაგრამ ეს ასეთი რამდენად არის მზად რუსთავის მოსახლეობაო თქვენი აზრით, თქვენი შეფასებით, იმისთვის რომ მიიღოს კირჩის იდეოლოგია. მე რო რუსთავს ჩამოვედი რაღაც ერთითვის წინ დაახლოებით თუ ნაკლებით წინ რა. საერთოდ არავის არ უცნობდი რუსთავს. არც ერთ ადამიანს არ უცნობდი. და რო უბრალოდ გამოვაცხადე Facebook-ზე ჩამოვედი მეთქი რაღაც გიხვდები რა. ერთი 50 ადამიანი მოვიდა როგორც რა ვიცი ოჯახის წევრი თუ რაღაც და გავიცანი. შესაბამისად ჩემთვის სულად უცნობია რისთვის არის მზად ეს ადგილი. პირიქით აქედან მაინტერესებს რომ ფიდბექი მივიღო და მითხრან რომ თვითონ რა უნდა. მე უბრალოდ რას დავინახე, დავინახე რომ მყარი პოლიტიკური პროცესი არაფერი არ ხდება ადამიანებს არ. ხო, მაგრამ რუსთავი ხო არ გამორჩევა სხვა ქალაქებისგან? რეალურად კი, ზუსტად ხარგანებს რუსთავი ხო უკეთესი, ანუ რუსთავში ხო უკეთესი სიტუაცია ვიდრე სხვა ქალაქებში თბილისს და ყველაზე ახლოს არის. უფრო ერთ-ერთი ყველაზე урბანული. თუმცა ეგ ცუდიც არის. ანუ გარდაიცა რომ კარგია. კარგია. ხო, მაგრამ იდეაში დახევარ რუსთავი გადის, შემოდის და ხო და ეგ კითხვას მიდა რა, რომ რაღაცნაირად უკასხო, რომ ჩემი ამოცანა რა არის, რომ რაღაცნაირად ეს რუსთაველები ერთმანეთს დავანახო გირჩელებს. შესაბამისად ამ ადამიანებმა დაიწყონ ერთად თანამშრომლობა და აუც მოძრაობა ზუსტად ისე როგორც მას აკეთებს გირჩი თბილისში, ხო? თუმცა რუსთავი არის ყველაზე გირჩული ოლქი, შეიძლება ითქვას ამიტომ, რომ ეს ასე ვთქვათ ყველაზე მაღალი რეიტინგი. ზარდი, ხო, ყველაზე შემდეგ ზუსტადაც, ანუ ჩემი ჩამოსვლის მიზანი ზუსტად ეს იყო, რომ რუსთა დავინახეთ, რაგერ თბილისთან ახლოს არის урბანული ცენტრი. урბანულ ცენტრში თითქმის იგივე შემდეგი გვაქვს რაც თბილისში. რაც იმას ნიშნავს, რომ აქ არსებობს შანსი, რომ ადამიანებთან საუბრით და კომუნიკაციით უკეთესი პრაგმატული შედეგი მიიღო. ანუ ჩემი მიზანი ეს იყო, ის კი არა, რომ რა ვიცი, რუსთავში მისდა. ანუ არაფერი სპეციფიკური. ანუ რუსთავი ის ჩაობა უბრალოდ აი რა რატო გადაწყდა ხო, რომ თქვენ უყოფილიყავთ მაშინ რუსთავში? იმიტომ რომ ყველაზე მეტი ხმები ქონდა თბილისში. არა, არა, თქვენ უშუალოდ. მე? კი.
რაუს მედიაში ვიყავით რამოდენიმე ადამიანი, ვისაც გვინდოდა ერთ ზურა ჯაფარიძე აღმოჩნდა ცნობილი პროცესების შედეგად თბილისში გაერთიანებულ ანუ რუსთავისთვის სხვა რუსთავისთვის სხვა კანდიდატს განიხილებოდა? არა, ჯერ გამოვაცხადეთ, ვის გინდა თო მაჟორიტარობაო და არავინ არისო, ანუ სურვილი არავინ არის. რატომაც არა. ერთი ადამიანი თორსტე უბრალოდ ეხლა გავიცანე ეს ბიჭი ძალიან კარგი ბიჭია, მეხმარება, იმას უნდა და მაჟორიტარი უბრალოდ პოლიტიკასთან და აქამდე არანაირი შეხება არ ქონდა. მის ყოფნას მაჟორიტარ ჩემი ყოფნა. გონი ვიცნობ ხო? შეიძლება ვიცნობ. კი ბატონო. კარგი, ანუ მხოლოდ ამ კუთხით და ეს მარტივად რო თქვა, თქვენ გინდათ გირჩის ელექტორატის გაზრდა? კი, მე მინდა რომ მივიღოთ 20% 2 წელს წინ, ახლა მივიღოთ 8%. რა ვიცი, ეგეც სულ გასაგები. თამა თუ არის კითხები, თუ არ ეს აქვე კითხო, სადმო დაქტოთ? უნდა დავტოვოთ კოსტავას უჩელოთ. კოსტავთან დაკავშირებით არის რა განსხვავებთ ანუ ეს გონი უცხო თემა იყოს, მაგრამ როგორც ჩანს, არსებობს მაყურებელი, რომელსაც აქვს ეს კითხვა და ამიტომ კიდევ ერთხელ განვამარტოთ, რა განსხვავებთ თქვენ სხვა პარტიებისგან, რას თავაზობთ რუსთაველებს და რატომ უნდა მოგცნენ რუსთაველებმა ხმა? ო, თუ მაგდო მომკითხოთ, საინტერესოა ეს, იქ ჩვენ პარტიებისგან განსხვავებს ის, რომ მე მგონი ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია და სხვა არ არის პარტიები, ანუ ერთადერთი ნებაყოფლობითი გაერთიანება ადამიანების, რომლებიც არც ბიუჯეტიდან იღებს ფულს და მარტო ჩვენით მოძრაობთ. ეს ერთადერთი ის განსხვავებს. მეორე, არაფერს არ პირდებით რუსთაველებს და არც არავის არ პირდებით და არაფერ განსხვავებას რუსთაველებსა და ამ ქვეყნის სხვა მოქალაქეებს შორის არ ვაკეთებთ. ამიტომ გონე რომ მაჟორიტარობა სისულელია ზოგადად და ეს პროცესი რაშიც ახლა ვიყოფებით არის უბრალოდ ბუტაფორიული. ანუ სინამდვილეში შევინარჩუნოთ რაღაც წინა მაჟორიტარულაში და ამას ვაკეთებთ. ეს ის განსხვავებს, რომ სიმართლეს ვიცით. მესამე ის განსხვავებს, რომ კონკრეტულად ვიცით ამ ქვეყნის პრინციპულად გამოყვანისთვის რა არის საჭირო და ეს არის საჭირო თავისუფალი ეკონომიკა დაფუძნებული კერძო საკუთრებაზე, სასამართლო და განათლება. აი ვინც იცის ამაზე უფრო მნიშვნელოვანი მეოთხე თემა და გამოვა და იტყვის რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია და თუ ამას დავიჯერებ პირველი ფარდამჭერი გავხდები. მაგრამ მე მგონი რომ ზუსტად ეს სამი თემა რომელთა თემითაც ჩვენ თუ ვიწერი ამ სიტუაციიდან გამოსვლა ხოლოდ მაშინ გამოვა თუ ამაზე გვექნება გააზრებული წარმოდგენა. რას ვაკეთებთ? ანუ როგორ არ არის მართსაჯულება ვიღაც ერთი კაცის ხელში, როგორ არის საკუთრება ადამიანების ხელში და ისინი ამას, რა ვიცი, თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაში იყენებენ თავიანთი კეთილდღეობისთვის და როგორ ვაძლევთ ჩვენ შულებს ისეთ განათლებას, როგორც ჩვენ შეგვიძლია წარმოგვიდგენ. ეს არის სამი მთავარი ამბავი, რომელსაც ვეუბნებით მთელ საქართველოს, რომელშიც არის რომ პასუხისმგებლობები ხალხო ამ თემებზე მოქალაქეებისა არასახელმწიფოს. შულები თქვენი პასუხისმგებლობა, ქონება თქვენი პასუხისმგებლობა, სამართლის კეთება თქვენი პასუხისმგებლობა. მოსამართლეს თქვენ უნდა აირჩიოთ რუსთავში. პოლიციის უფროსის თქვენ უნდა აირჩიოთ რუსთავში. თუ ამას აირჩიოთ, და თუ თქვენ გეკრებათ მრავალფეროვანი სკოლები, რუსთავი იქნება ჩვეულებრივი რუსთავისთვის განსხვავებული ის რაღაც იდეები ხომ არ გაქვს? აი ან რუსთავიდან გამომდინარე, ან თქვათ თუ რუსთავის ხმა იყავი თქვათ ხო პარლამენტში, აი რა რუსთავისთვის რას გააკეთე? მოდი ეს პარლამენტში ვიყო, მაგრამ რუსთავისთვის სპეციფიკურად არაფერს არ გავაკეთებდი მაჟორიტარათაც რომ ამირჩიოთ იმ შემთხვევაშიც კი. იმიტომ რომ ვერ ხვდები რა არის სპეციფიკურად გასაკეთებელი. მგონი რომ თუ სამართლიანი წესრიგი დავადგინეთ ამ ქვეყანაში, ეს სამართლიანი წესრიგი რუსთაველებისთვის და თელაველებისთვის ორივესთვის იქნება ერთდროულად ერთნაირად სასარგებლო. და აი რაღაცა სპეციფიური ბენეფიტი რუსთავისთვის მე ვერ წარმოვიდგენია რა შეიძლება იყოს. სპეციფიური პრობლემები არის, მაგრამ ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის მოსაგვარებელი. ან მაჟორიტარი დეპუტატები და ზოგადად პარლამენტის დეპუტატები აი ადგილობრივი შემთხვევაში პირდაპირ ამასთან ან ყველგან ხო ჩვენი პრობლემის ხო და აი ეგ ეგო ჩვენი დაავადება ყველაზე მთავარი ეგ არის საზოგადოება ჯერ ის ვერ გაარკვია დეპუტატმა რა აბა საზოგადოება მოვალეობა აბა საზოგადოება არა ხო და მაგიტომ ხო შეიძლება რთული ხო არ არის მეთქი ამ მოსახლეობისთვის იმ თქვენის თქვათ რაღაც სტრატეგიის და თქვენი თქვათ ხედვების ახსნა შეიძლება ეს ერთფაშად რო ახლით რთული ხო არ არის ადამიანს როდესაც ის ვერ გარკვეულა ჯერ თავის სიმაში დეპუტატს რა ფუნქცია აქვს და გიორგი შეიძლება რთულია მე ხო ის არა ვარ რა ქვია რაღაც ყველაფრის მწოდნე ხო არა ვარ როგორ ჯობია მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ ის რომ ეს ადამიანები გარკვევას იზარებენ
ამაში ფასი ხდიან. ან ისინი რომ ეს ადამიანები რაღაც რაღაცებში არ ერკვევიან, ცუდად ცხოვრობენ. ამის გამო პასუხს აგებენ, უფრო ცუდად ცხოვრობენ. საბოლოო ჯამში. მე მგონია რომ რა ვიცი, მე მაქსიმუმ შევეცდები რომ ხალხს უთხრა და ჩვენ გირჩები ზოგადად ვცდილობთ რომ ხალხს უთხრათ ის რასაც ფიქრობთ. და უკვე ამ ხალხზე დამოკიდე, აი მაგალითად, აი მოდი გეტყვი რა. აი ხა მაგალითად, აი აზრი პოლიტიკას საკითხებზე. აი რამდენი დეპუტატია რუსთავის ახლა? 19 კანდიდატი. 19, ხო? აი სანაძლევრო რომ დავდოთ და დავჯდეთ და წესად დავგუგლოთ წარმოდგენები. აი ამ ადამიანებს რა საკითხზე რა წარმოდგენა აქვს? საჯარო სფეროში ხო უნდა ფიქსირდებოდეს სად? ეს ხო პოლიტიკოსები არიან. აი სხვადასხვა თემაზე. რას ფიქრობ მაგალითად სიგარებზე? რას ფიქრობ რაღაც მონეტარულ პოლიტიკაზე? რას ფიქრობ განათლებაზე? რას ფიქრობ არ მიიღეთ თემაზე და ასე შემდეგ. ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ეს ხალხი უცნობია ხალხობისთვის. უბრალოდ უცნობია ამ ხალხზე აზრები საერთოდ ყველაფერზე. კი, გარკვეულწილად გეთაკლო, მაგრამ ამ კუთხით გარკვეულწილად უცნობია თქვენი აზრი. არ ჩემი ყველაფერი ცნობილი და დაგუგლა უნდა. აა, ხო, დაგუგლა, ხო და დაგუგლას გვეზარება. ხო, ხდებია რა, აქ მარტივად არის საქმე, რომ დაგუგლაც თქვათ გვეზარება. ხო, მე მინდა დაგესვათ ერთი კითხვა კიდევ. თქვენ ამბობთ, რომ ფიქრობთ საინტერესო იქნება მაყურებლისთვისაც, თქვენეული ხედვა გაქვთ სკოლის მოდელთან დაკავშირებით. აი, ამ მოდელზეც რომ მოგვეყვეთ მოკლედ, აი, როგორია თქვენი სკოლა, როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი უნდა იყოს საგანმანათლებლო სისტემის აი ეს საფეხური? სკოლაზე მაშინ აი რამდენი წუთი გვაქვს? 10 და 9 11-ზე. სკოლაზე მე წარმომიდგენი ესეთი ამბავი. თქვენი ჩვენი პრობლემა ამ სკოლასთან დაკავშირებული არის ის, რომ სკოლა გვაქვს ცენტრალიზებული, ანუ ერთი სკოლა გვაქვს. მნიშვნელობა რა ქსად მდებარეობს ეს სკოლა? იმიტომ რომ ერთი და იგივე წესი გიევალება ყველა სკოლას. შესაბამისად ამოცანა არის, რომ ეს მონოლითი დაიშალოს, ანუ შესაძლებლობა გაჩნდეს განსხვავებულობის, ანუ მრავალფეროვნების შესაძლებლობა გაჩნდეს. მე რაც წარმომიდგენია მრავალფეროვნებაში, რაც მე მინდა, შეიძლება ეს ყველასთვის არ იყოს მისაღები. ამიტომ იმისთვის რომ მე ის მივიღო, რაც მე მინდა, ვიბრძო იმისთვის, რომ სხვებსაც გქონდეთ ის, რაც შეიძლება მათ უნდათ. იმიტომ რომ მე რომ მარტო იმისთვის ვიბრძოლო, რაც მე მინდა, მე ზუსტად ვიცი, რომ ამას დიდი ალბათობით ვერ მივახცე. მაგრამ მე თუ ანუ მე თუ ჩემს ენერგიას ჩავდებ იმაში, რომ სხვა ადამიანებსაც გქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ მათ როგორც წარმოუდგენდეთ განათლება. ისეთი განათლება მისცემ თავან შულებს, ამ შემთხვევაში შანსი მექნება, რომ მეც მივცე ისეთ განათლება, ისე აღვსარებ ჩემი შულები, როგორც მე წარმოვიდგინე. კი, მაგრამ განათლება არ უნდა იყოს ცენტრალიზებული. არა, მე გვაგას ვიზახო, განათლება რომ ცენტრალიზებული, ეს არის საბჭოთა კავშირი. რატო? რატო? ახლა სხვა ქვეყნებში სხვა არის, განვითარებულ ქვეყნებში სხვა არის. ხო, ხო და ეგეთია, ანუ საბჭოური ყაიდის განათლება დღევანდელ დასავლურ ქვეყნებში რა გავაკეთოთ? ჩვენი ბრალი ხო არ არის, ეგრე მოხდა. თელ სამთავროში ანუ სხვადასხვა სკოლაში სხვადასხვანაირად ნასწავლი. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. აი სადღესაც თქვა ბარათაშვილი და სადღესაც ილია იქნებოდა, იმიტომ რომ თქვა იქ მასწავლებელი არის ისეთი, რომელსაც ბარათაშვილი უყვარს და ამით მეშვეობით შეუძლია ბავშვებს იდეები გააგებინოს. თვითონ სკოლის ადმინისტრაცია უნდა შეიმუშაოს. თვითონ სკოლას უნდა უფლება, სკოლას უნდა ქონდეს უფლება თვითონ განსაზღვროს რა სასწავლის, რატო მასწავლის, როგორ ასწავლის, როგორ რამა ტიპის მასწავლებლებს იყვანს, ანუ თვითონ უნდა შეძლოს საკადრო პოლიტიკის წარმოებას, იმისათვის რომ თუ მშობელი თანახმარო აი ასეთ რეჟიმში მისმა შვილმა ისწავლოს, შესაბამისად არავის საქმე. ამ მსგავს მოდელი არის საქმე, ანუ ზოგადად მოდელი. ხოლო საქართველოსია ესეთი მოდელი, გიორგი, რომ ერთი განათლების შესაძლებლობა არსებობს. არ არსებობს დასავლეთ. არა, არა, მე გეუბნებით რომ აი თქვა სხვადასხვა სკოლა, სხვადასხვანაირად რო ასწავლიდეს. მაგ ვალდორფი ხო გაგიგიათ? რა ვიცი ის რა ქვია, მარია მონტესორი ხო გაგიგიათ? ანუ უამრავი მეთოდი არსებობს დასავლეთში, რომელსაც იყენებენ სხვადასხვა ცენტრალური, ხო, აქ ხთე მარცო განათლების სამინისტრო იძლევა ცენტრალიზებულად ხდება, თქვა, გარკვეული სტრუქტურა არის და იმის მიხედვით ხდება, თქვა, მე-9 კლასში ეს უნდა ასწავლო, მე-3 კლასში ეს უნდა ასწავლო. ისტორია, ეგ არის ძალიან ძალიან ცუდი, ახლა ჩვენ უბრალოდ იმდენი დრო არ აგვაქვს, რომ მე მაგაზე ცალკე შევძლო, რომ აუხსნა თქვენს მაყურებელს რამდენად დიდი ბოროტება, როდესაც ყველა ბავშვს ერთი და იგივე რაღაცას ვასწავლით, მიუხედავად ამ ბავშვების უნიკალური უნარების გათვალისწინებისა. ესე ძალიან სერიოზული საშიშროება განსაკუთრებით, მაგრამ თავარი ამ საშიშროებაში რა არის, იცით რომ ბავშვებს ვაჩვევთ თანამედროვე სკოლებში მორჩილებას. ანუ თავარი ყველაზე დიდი პრობლემა, რაც ჩემს სკოლაში არ იქნება თქვენ კითხვაზე რაც არის. არ ვიცი თქვენ მე მინდა სკოლის რეფორმა და განათლების რეფორმა ჩასტარებელი გონი ყველა პარტია თანხმდება, მათ შორის გონი სამთავრობო პარტიაც ხო? გონი არიგებდა. ხო,
ვაშროს არ იგებ და არ მოხწოდოთ ჯეჯელაო? აა ჯეჯელოს ვიცნობდი უნივერსიტეტში. რა რაღაც მოიაზრებოდა რომ რაღაც ნოვატორი იყო, კრეატიული იდეები ხოდა? იმედი მქონდა რომ სხვებისგან განსხვავებული მინისტრი იქნებოდა. მაგრამ სამწუხაროდ სანდრო მაგნატაში იმედი არ გამიმართა. თქვენ თქვენზე რატო უნდა იყოს იმედ დამყარებულები რომ თქვენ გაამართლებთ? იმიტომ რომ მე არ გეუბნებით რომ ეს არის კარგი მეთქი. მე ვიზახი რომ მე ეს წარმომედგენია კარგი. ანუ წარმომედგენია თუ კერძო განათლების სისტემა თუ გავიდა სახელმწიფო რეგულაციებისგან, ანუ თქვენ თუ სკოლა გააკეთეთ და თქვენ შეგეძლებთ ზღარანაც მე თქვი მაგის გაკეთება, თქვენ დამშობლები იქნებით წარმატების განპირობებელი. მაგრამ გარკვეულწილად ექსპერიმენტალური ხო გამოვა ეგ გარკვეულწილად. ანუ ეს ხო ექსპერიმენტივით იქნება ეს. აი თქვა რომ აი ანუ მონობა ექსპერიმენტი არ არის? არა, ექსპერიმენტი. მე რასკი ვიცი, გაზარდოთ რომ შოფერებმა სკოლის ადმინისტრაციასთან ერთად დაგეგმოს და როგორ გამოვა ეს ხომ არ ვიცით. ანუ გარკვეულწილად ექსპერიმენტი იქნება, ხო? ხო არ იქნება და რამდენად იქნება? აი მე ხო აი დღევანდელობას ვადარებ, აი რაღაცა მომენტში რომ შანსი გქონდეს რომ კარგი სკოლები გქონდეს. თქვენ შვილი ყავთ? არა. არა, მაგრამ ხო ალბათ დიდი ალბათობით გაყოლება. წარმოიდგინეთ, თქვენ ხო გინდათ რომ გააკეთოთ არჩევანი, როდესაც თქვა ეს მომენტი დადგება, რომ როგორი განათლება ჯობია თქვენი შვილის, რის მიხედვით შეიძლება ამ არჩევანის გაკეთება. ზედმეტად ეს არის გამოცდილების მიხედვით. მაგალითად, ერთი სკოლაც ნათელია რომ აბზადებს უკეთეს, იმიტომ რომ ის ბავშვები არ უნივერსიტეტებში კარგად აბარებენ, არ უკეთესად საკუთებიან. დიახ, დიახ. ანუ თქვენ ხო ასე იყავთ ამ გადაწყვეტილებას? აი წარმოიდგინეთ, რომ ყველა კარგი თქვა მოსწრება აქვს. ზუსტად და ამ გადა ანუ ამ მოსწრებაში განსხვავებები თუ ცხოვრებაში წარმატებებში განსხვავებები, ის შედეგია რომ ერთი მასშტაბებელი ბავშვს ასე ეპყრობოდა რაღაცნაირად და რაღაცას ელაპარაკებოდა, მეორე ბავშვს ხარამეს გააკეთებდა, ხო ასე. წარმოიდგინეთ რომ ყველას თუ ერთი და იგივე ზავალებს, არავის არ შეუძლია რამე განსხვავებული გააკეთოს. ხო, მაგრამ ყველგან ერთი სისტემაა, ხო? თქვენ ანუ თქვენ რო გიპასუხოთ. ანუ ეს ხო შეუძლებელს გახდის იმას რომ შეგვება როდისმე გააკეთოს არჩევანი, რომელიც ჯობია ობიექტურ კრიტერიუმებზე დაყრდნობა. ან ამას ვიზახი რომ თუ ჩვენ რაღაცნაირად არ შევქმნით მრავალფეროვნება, არასოდეს შანსიც კი არ გვექნება რომ ვიცოდეთ როგორი ტიპის განათლება ჯობია. გასაგებია, მაგრამ დროს ხო არ დაუკარგავთ ამ ექსპერიმენტებში? დღესვე უნდა ხავს გეუბნებით რომ არა, დღესვე ამ ხალხს არაფერი არ ექნება, იმიტომ რომ ეს ამ ხალხს რაც დღესვე უნდა, ის არის დაუმსახურებელი ამ ხალხისთვის და დაუმსახურებელი არაფერი არ შეერგებათ. და იმ შემთხვევაში თუ ისინი დაიწყებენ საკუთარ და ვის დღეს პირდება თქვენი აზრით ის ატყუებს? დიახ. ანუ ამით განსხვავდებით სხვა პარტიებისგან, რომ დღესვე არაფერს პირდებით. დღესვე რომ შეპირდე, მუშაობა უნდა დაიწყო. არა, დღესვე გურცხობ იმას, რომ თქვა, აი, თავისუფლებისთვის შედეგებს, შედეგებს. თავისუფლებისთვის ბრძოლა უნდა დაიწყო ამ ქვეყანაში ადამიანებმა. უნდა მიხვდნენ ამის ღირებულებას. ეს განათლებაში იქნება ვიღაცისთვის, ვიღაცისთვის ეს იქნება, არ ვიცი, გადასახადების ნაწილში. ხო, არ გამორიცხავდებოდეთ, თქვა, თუნდაც განათლების კუთხით. არ გამორიცხავ. ჩემი შვილები სახში მყავს 3 წელი. არ გამოვიცხო. ეს სისტემა, იმას კი არ ვაკრიტიკებ, იმიტომ რომ წიგში წავიკითხე და სხვანაირად მომეწონა. ამ სისტემაში ვიმუშავე ძალიან ბევრი წელი და მე ჩემი შვილების მაგალითზე ეს გავაკეთე. და აი როგორი თქვა, სჭირდება თქვენი აზრით აი ამ სისტემის ჩამოყალიბებას. არ ვიცი, ამდენ ხანს ჩამოყალიბდება. უბრალოდ წარმოგიდგენთ, რომ ახალი ინიციატივიანი ადამიანებია საჭირო, რომლებიც გადაწყვეტენ, რომ აი იმ სკოლებში, რომლებიც არსებობს დღეს, ხო? ან ეს ცვლილებები ესე ხო ვერ მოხდება ერთჯერად. ანუ ნელ-ნელა უნდა დაიწყოს ამ ცვლილებების შესვლა. ადამიანები ამ მოსამზადებელი სასწავლო მასალები, ანუ საფიქრალი. ეხლა არავინ არ ფიქრობს, ეხლა არავინ არ ფიქრობს, იმიტომ რომ ეგ ხო გრძელვადიანია, ხო, მაგასო. ანუ ეს პრობლემა თუნდა ეს. ნე, ისეთ ამბავს მოხდება, ანუ თუ თქვენ მიუშვებთ, ანუ თქვენ თუ ამაკრძალვას მოხსნით, რადგან მე ვსაუბრობ. თავარი არის აკრძალვის მოხსნა. თქვენ თუ აკრძალვას მოხსნით, გამოჩნდებიან ინიციატივები ადამიანები. მაგ კუთხით გონი ბევრი პარტია არ გეთახმებათ, შესაბამისად ისე მოხდება. ყველა დაგვეთახმა. ა რომ სკოლებში თქვა, სკოლებში სხვადასხვა სწავლება იყო. ყველა დაგვეთახმა. კი. და საქმე საქმეზე რომ მიდგა პარლამენტში რომ შევალთ ახლა ოქტომბრის ნოემბერში თუ როცა არის მაშინ გავარკვეთ იქ საქმე საქმეზე. კი ბატონო, და ახლა ახლა დაახლოებით 2 წუთში დავასრულებთ გადაცემას და იდეაში ჩვენ ახლა რა ვსაუბრობთ მთელი გადაცემის მანძილზე, თქვენ პრინციპში და თქვენი პარტია ამ შემთხვევაში გარკვეულწილად თავდაყირა აყენებთ, არა მარტო გარკვეულ მიდგომებს, გარკვეულ საკითხებს მიმართ, არამედ თვითონ პარტიურ სტრუქტურასაც კი, კლასიკურ პარტიურ სტრუქტურასაც კი. ანუ ძველმოდურია უკვე თუნდაც ის რაც არის ევროპაში, თუნდაც
სხვა ქვეყნებში აი ეს პარტიული სტრუქტურული, ვთქვათ, მიდგომები, რაღაც, თქვენ არ ხართ ხო სტანდარტული პარტია, ვთქვათ. ხართ სტანდარტული პარტია, ნამდვილად. არა, ხომ ასე არის, ვთქვით? ხო და ანუ ძველმოდურია ის, რაც ვთქვათ, არის კლასიკური სტანდარტული. ეგ არ არის კლასიკური, ეგ არის დრომოჭმულია, შემჯდარი, შპრიცზე, ნარკოტიკებზე შემჯდარი პარტიები, ანუ ბიუჯეტის ნემსლი. აწარმოდეთ, ჩვენ ხო ერთადერთი პარტია. თუმცა ევროპაში ხო ბევრი პარტიაა მასზე. სულელია თქვენ რა. ან მაგას ვამბობ, დრომოჭმულია. დრომოჭმულია, მოძველებულია და სინამდვილეში არის იმ სტიმულების დამანგრეველი, რაც უნდა ქონდეს ჯანსაღ პოლიტიკოს. აი მაგალითად, ჩვენი პარტია ეხლა არის სრულიად განსხვავებული პრინციპი, მერიტოკრატიული პრინციპებზე აშენებული. რაც გულისხმობს, რომ მაგალითად სია, რომელიც ახლა დირჩმა წარადგინა ამ საპარლამენტო არჩევნებისთვის, დააკომპლექტა არა ვიღაც ერთმა ადამიანმა, ან ადამიანების ჯგუფმა, არამედ დააკომპლექტა ათასობით გირჩის მხარდამჭერმა. ანუ რეალურად ის ადამიანები თავის პრეფერენციებს თუ თავის შეხედულებებს იმის მიხედვით აკეთებენ. რამდენად რა წვლილი აქვს ამათ შეტანილი თავენ პარტიაში? მე უბრალოდ ისევ და ისევ იმ აზრზე ვარ, ჩემი, რომ თქვენ ხედვები აქვთ ძალიან გრძელვადიანი. მოსახლეობას დაკვეთაში რომ გავაკეთოთ, რა პრობლემაა? მხარდამჭერებს ვერ მოიზიდავთ იმდენს, რომ მოკლევადიანში გააკეთოთ. აი წარმოიდგინე, ჯორდანო ბრუნო ხო ერთი კაცი იყო. იმან ხო თქვა, რომ დედამიწა გვალიაო. ანუ მხარდამჭერები ხო არ ყავდა. მაგრამ ხო ფაქტი ხო არ დაუჯერეს და მე გაიგეს ხო დავარკვიე ხო საუკუნეები გავიდა რა ხო გავარკვიე ხო ხო მაგრამ დღეს ხო იმ რეალობის წინაშე ვართ რომ ჩვენ ალბათ ყველა საუკუნეში მას ფიქრობდნენ რომ ახლავე უნდათ და არა ერთ საუკუნის შემდეგ მაგრამ ბოლოს კი ასეთი რამ მოგწერა ერთ-ერთმა ჩვენმა მაყურებელმა რომ ყველა ოლქში რომ დამარცხდეს სახელისუფლებო კანდიდატი რუსთავში ქართულმა ოცნებამ წარმოადგინა ესეთი კანდიდატი რომ ის აუცილებლად გამოიმარჯვებს და არის უპირობო დუ კონკურენტო. აი, თქვენ რას უპასუხებთ როგორც მაჟორიტარობის კანდიდატი და როგორც ადამიანი, რომელიც უკვე გაეცანით წინასაარჩევნო გარემოს რუსთავში? ეთანხმებით ამ ადამიანს? მე უბრალოდ, ანუ ამ რუსთავის სიტუაცია არის, ჩვენ გირჩის მხარდამჭერები მიყვებიან ხოლმე სინამდვილეში, რა რაც ხდება და ბლაც ამიტომ კარგად გვეცნობი მის Facebook გვერდს. და აკვირდები რა წერს, რა იმს. ვერც ერთი აზრი ვერ გაქვს. მართლა ვერ გავიგე. მის შეხედულებები ვერ გავიგე. ადამიანი არის კეთილი განწყობილი, მიდის შეხედულებზე, ყველაფერს რაღაცას პირდება რა. რატო პირდება, რატო არის სწორი, რატო სხვანაირად, რატო იწუნებს სხვა ალტერნატივას? ეს ყველაფერი არ ჩანს. ჩვეულებრივი მარკეტინგული კამპანია ამ ქართული ოცნების, სადაც ეს ადამიანი ასრულებს როლს. აი მაგალითად, თუ იქნება თქვენ იქნება შესაძლებლობა რომ დავაჯდეთ და ხანგრძლივად რამე ერთ თემაზე ღრმად ვილაპარაკოთ. ჩვენ შესაძლებლობა დებატების ფორმატში. მე შეიძლება ბოდიში მოვიხადო რომ ყველაფერი ყოფილა საწინააღმდეგოდ ეს ადამიანი თუ მოყოფილა რაღაც ისეთი ჩამოყალიბებული საკუთარი აზრების მქონე. ან თქვენ ფიქრობთ რომ მისი დაპირებების შესრულების პირიქით ის არის ტიპები, ის არის ტიპირდება, სამდროში ის პირდება ქართული ოცნების სახელით, ის არის სახელისუფლებო კანდიდატი. ანუ ის პირველი აცხადებს სლოგანებში და რეკლამებში წახს მას. ზუსტად, ანუ ზუსტად მაგ იდეას აწובה რომ მე კი არა ვარ პიროვნება, რომელსაც მე ჩემი აზრები მაქვს. მე ვარ კარგ პოზიციაზე მართველ პარტიაში და შემიძლია კარგი კომუნიცირება რუსთაველებსა და პატრონს შორის. ანუ ეს არის ამ ადამიანის როლი. თუმცა მომგებიანი არ არის ეს. ეს ძალიან მომგებიანია, როდესაც შენ საკუთარი ანუ საკუთარი პოზიციები ან დამტკიცებული არ გაქვს, ან არ გაქვს ჩამოყალიბებული, ასეთი იოლიგზით სარგებლობა ავტომატურად. კარგი, მოკლედ ჩვენ ვეცდებით რომ დებატების ფორმატი მოვაწოთ და იმედი მაქვს რომ ხო, ამ შემთხვევაში სამთავრობო კანდიდატიც მოვა. მე გარკვეულწილად ალბათ დააკვირდებოდი სხვა კაცებსაც, ცოტა ესეთი გვაქვს ხოლმე ძაფრი ჩაკითხვები და ასე შემდეგ, მაგრამ რაღაც სადიყოს იმ ძაფრს. რაღაც ხო და რაღაც საკითხებში გარკვეულწილად გეთანხმებით და ცოტა გამიჭირდა, ვთქვათ, ოპონირება, ასე ვთქვათ. წარმატებებს გისურვებთ. არ ვიცი რუსთავში რა როგორ ანაერად, მაგრამ თქვენ პრინციპში თქვენც მიუღებელია სახალხო შეხვედრები და ასე შემდეგ, აღნიშნეთ კიდევაც რომ ესე მე ვერ წარმოვიდგენია რომ მივიდე კორპუსის, ვთქვათ,
ეზოში და რაღაც ხალხი ჩამოვიდეს და მე ხო ანუ რეჯენერ ისტორი იყოს არ ის ხო და მაგრამ ვთქვათ რიგით რუსთაველებს აი ბოლო კითხვას დაგეცო გარდა გირჩელებს ვიც არიან რუსთაველში რიგით რუსთაველებს რამდენად უსმეთ ესე ვთქვათ ვიც არ არიან გირჩელები და გულაპარაკე ვინც გულაპარაკე ყოლას უსმეთ ვინც გულაპარაკე ყოლა გირჩელი ხდება ანუ ჩვენთან ლაპარაკის დაწყება და ну риски იმის რომ მე გირჩელი გახდე დიდი და შეიძლება მაგრამ და ცოტა გისმეთ ამიტომ რომ ძალიან შეიძლება და კარგი მოკლედ დაგეშვიდობები და მადლობა და ამ საარჩევნო კამპანიის პერიოდში იმედია შევხვდებით კიდევ აუცილებლად ნახვამდის ნახვამდის ჩანთას ავიღე კი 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 ნახვამდის ბაბა კარგად ნახვამდის მოკლედ კაცო დასასრულს მივახლოდა ჩვენ წინა რესპონდენტებსაც წინა სტუმრებსაც გარკვეულწილად ამ საკითხებზე ვესაუბრეთ გირცა აქვს საკუთარი შეხედულება სხვადასხვა თემებზე მათ შორის ნარკოტიკების ლეგალიზებასთან დაკავშირებით განათლების სისტემასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სისტემასთან დაკავშირებით და სხვადასხვა თემებთან და ნუ ჯარზეც ვისაუბრეთ საკმაოდ ვთქვათ ხანგრძლივად რაღაც საკითხებში ალბათ ყველანი თანხდებით რომ თქვათ სახელმწიფო შესაძლოა ჩვენს თქვათ ადამიანურ რესურსებს არ იყენებს სწორედ რა ამ შემთხვევაში თუნდაც ჯარზე იყოს საუბარი ხო თამუნა რომ სახელმწიფო არ უნდა სავალდებულო არ უნდა იყოს სამხედრო სამსახური და ამ ფორმით რა ფორმითაც არის ამას ამბობდა კერჩის წარმომადგენელი და ნუ ხშირ შემთხვევაში პირად საუბრებში ადამიანები ამას თანხდებიან, მაგრამ ნუ მე ისე მიდის ხოლმე რომ თქვათ სხვა აზრზე არიან ხოლმე, თორსაც უკვე ღიად მიდის საუბარი. ამ შემთხვევაში წინა სტუმართან დაკავშირებითაც მეც განსხვავებული პოზიცია მქონდა, ვეცადე რომ თქვათ ამ შემთხვევაში გირჩის კანდიდატთან რაღაცნაირად განსხვავებულად დამენახა ეს პოზიცია, მაგრამ ნუ ალბათ ისევ ჩემ პოზიციაზე რადგან რჩები, ვერ გამომივიდა ამ კუთხით ოპონირება, თუმცა ის რაც ყველაზე მთავარია, ის მე ვკითხე ახოს, ეს არის ის რომ მათი პარტიის მიმართ არ არის სერიოზული თქვათ ანუ დამოკიდებულებას გულისხმობ იმ ადამიანებს მხრიდან, რომლებიც აი არ აღიქვამენ გარკვეულწილად სერიოზულად გარკვეული ადამიანთა ჯგუფი. არ ვიცი რატო ხდება ეს, მაგრამ არ ვიცი თვითონს დამეთანხმა რომ ალბათ აი ამ კუთხით დამდგრეთ არის ეს პრობლემა, რომ შეიძლება ამბობენ ხოლმე რომ აი როგორც თვითონ თქვა, რაღაც ცირკს ვაწყოთ ხოლმე რომ ყურადღება მივაპყროთ და შეიძლება არის ხოლმე რომ მართლა რაღაცნაირად მე არასერიოზულად ხდება ხოლმე ამ ადამიანებს ამ შემთხვევაში პარტიის აღქმა. არ ვიცი ეს ერთ-ერთი ჩემი აზრით რაღაც ესეთი პრობლემა არის. გარდა ამისა რაც მინდა აღნიშნო, გიორგი, ჩვენმა ერთ-ერთმა მომხმარებამა ჩვენი ასე ვთქვათ კრიტიკულობა კონკრეტული კანდიდატის მიმართ დაუკავშირა ჩვენს პოლიტიკურ რეკლამებს, რომელიც განთავსებული არის როგორც ჩვენს ვებგვერდზე, ისე ოფიციალურ Facebook გვერდზე. დღევანდელ გაცემაში? კი ბატონო, და არ მინდა იფიქროს ამ მაყურებელმა, რომ შეგნებულად თავი ავარიდე მე ამ კითხვის განხერებას. პირიქით, აი გადაცემის დასასრულს დავუთმე, დრო ამ თემაზე საუბარ. ჩვენ ვწდილობთ ოპონირება გავუწოთ კი. კი ბატონო, და რაც შეეხება პოლიტიკურ რეკლამებს, სხვადასხვა პარტიების რეკლამები გვაქვს განთავსებული, როგორც ოპოზიცია და რა თქმა უნდა შეეძლო გირჩსაც ჩვენთან ძალიან თავისუფლად განეთავსებინა. ყველა პარტიას შევთავაზოთ ჩვენ. და ეს არანაირად არ არის დაკავშირებული ჩვენს. მოკლედ, სარეკლამო პოლიტიკა ჩვენს სარედაქციო პოლიტიკასთან კავშირში არ არის. თუ იმასაც გაინტერესებთ, ნებისმიერ პარტიას შეეძლო ჩვენთან რეკლამის განთავსება, მათ შორის გირჩსაც თუ ამას გულისხმობდა. და მათ შორის ერთი პარტიის რეკლამა არ აქვს განთავსებული, რომ კონკრეტულად რაც შეეხება გირჩს, ანუ როგორც ახო აღნიშნა, ის იბძვის სხვა გამარჯვებისთვის, არა იმ გამარჯვების, რასაც ელოდებიან მისი კონკურენტები, ხო, მისი კონკურენტები რასაც ელოდებიან, ანუ პრინციპში ვისაუბრებთ, გონი აბსოლუტურად ღიად უცბრად, არ თქვა რომ რაც დიდი მოლოდინები აქვს უცხოში, უბრალოდ ზურთ ელექტროტის გაზდა. მოკლედ, მივატკერალებ მე უკვე კამერას. ნელ-ნელა დავამშვიდობოთ თამუნა მაყურებელსაც. არ ვიცი, რამდენად საინტერესო გადაცემა გამოვიდა, მაგრამ ფიქრობ რომ ამ კუთხით
გირს აბსოლუტურად სხვა გეგმები აქვს, არა მარტო რუსთავში, არამედ საქართველოში და შესაბამისად ვისაც მოგწონთ მათი გეგმები, შესაბამის განაცხადებას მიიღებენ ალბათ საარჩევნო ურნასთან უკვე. ჩემი ერთი ხმა გულწრფელობისთვისო ასეც მოგწერას და ვიცი რაც მთავარია ალბათ მოწეფელები არიან. კი ბატონო, მე დავამშვიდობებ მაყურებელს, ჩვენ უკვე 4 შაბათს შევხვდებით ერთმანეთს, მადლობა რომ მიყურებდით.